დილამშვიდობისა დღეს 2 აპრილია, ორშაბათი და დილის გადაცემა განთიადის სტუდიიდან კახა მიქიაშვილი და რუსუდან გეჯაძე მოგესალმებით. მშვიდობიან დღეს გისურვებთ წარმატებულ დილას, ჩვენ კი შევეცდებით რომ უახლოესი საათნახევარი, რა თქმა უნდა, თქვენთვის სასიამოვნო და საინტერესო წარიმართოს, რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუმრები და რას იხილავდა მოისმენ დღევანდელი განთიადის ეთერში, ბუნებრივია ჩვენს ანონსს გაგაცნობთ. რამდენიმე წუთში გადაცემის პირველი სტუმარი ბუნებრივია მოძღვარი იქნება, ამჯერად ჩვენთან მობრძანდება კლდისუბნის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური, დეკანოზი დავით ციცქიშვილი. მოგეხსენებათ, დაიწყო ნების შვიდეული, სრულიად განსაკუთრებული მსახურება, სრულიად განსაკუთრებული დღეები მთელი წლის განმავლობაში და სწორედ ნების პირველის მნიშვნელობაზე იმ მსახურებებზე, რომელიც აღესრულება ამ დღეებში, მოძღვარი ისაუბრებს ჩვენს ეთერში. ჩვენი მომდევნო სტუმარი იქნება ოპერის სოლისტი სალომე ჯიქია, რომელიც 2 დღის წინ ჩამოვიდა შვეიცარიიდან, სადაც მან რამდენიმე სპექტაკლში მიიღო მონაწილეობა, სწორედ ამ გასტროლისა და სამომავლო გეგმების შესახებ ისაუბრებს ის ჩვენთან. ჩვენი მომდევნო სტუმარი კი იქნება საბავშვო მწერალი ქალბატონი ია მალაციძე. დღეს საბავშვო წიგნის მსოფლიო დღეა. ჩვენ შევიწყობთ თუმცა საქართველოს როგორ ხდება ამ დღეს, ასევე ბუნებრივია ვისაუბრობთ საბავშვო ლიტერატურაზე. და ასევე სტუმრად გვეყოლება პედიატრი მედიცინის დოქტორი რუსუდან ჯაში, რომელიც სწორი კვების შესახებ ისაუბრებს. გრძელდება ჩვენი გადაცემა ყველა სიამოვნებით კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემო გვერდთან მოძღვარი დეკანოზი დავით ციცქიშვილი დაგულოცეთ მამო. დაგულოცეთ, გაიხარეთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენმა მაყურებელმა იცის რომ დაიწყო სრულიად განსაკუთრებული კვირა, რასაც ნების შვიდეული ეწოდება. ესეც იყო ხო რომ არის 40 დღიანი მარხვა, რომელსაც მიმატებული აქვს ეს ერთი კვირა, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულია. მოდით ზოგადად ამ კვირის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, რატომ განსაკუთრებული კვირა. დიახ. სწორად აღნიშნეთ, რომ ეს დიდ მარხვა შედგება 2 ნაწილისგან, 40 დღიანი მარხვისგან, როდესაც ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცავთ აი ამ წესს და ეს არის დაკავშირებული მაცხოვრის 40 დღიან მარხვასთან, შიმშილობასთან, ასე ვთქვათ, უდაბნოში და ბოლო ერთი კვირა უკვე აი ძალიან დიდ მოვლენებს უკავშირდება, რომელიც მოხდა იერუსალიმში მაცხოვრის აღდგომამდე, ასე ვთქვათ. იმდენად მნიშვნელოვანი მოვლენები მოხდა მაშინ და ასე ვთქვათ შეაზანზარა კაცობრიობა, რომ აი ამ დღეებს უწოდებენ ხოლმე თქვა დიდ ორშაბათს, დიდ სამშაბათს, იმდენად დიდი იყო თავისი ასე ვთქვათ მასშტაბით და დატვირთვით. თუ შეიძლება ასე ითქვას. და მე რაღაცნაირად მინდა რომ აი ფსიქოლოგიურ მხარეზეც გავამახვილო ყურადღებად, კერძოდ რა რომ ახლა ყოველი ოთხშაბათი პარასკევი თითქმის წელი წლის განმავლობაში მარხვა, დიდი მარხვებიც არის ხანგრძლივობის მიხედვით, მაგრამ აი უკვე დიდი მარხვა რო იწყება რა, ადამიანს რაღაც სხვა განწყობა ეუფლება. სხვანაირი მუხტი შემოდის, სხვანაირი დაძაბულობა მე ესე ვიტყოდი. და ეს დაძაბულობა განსაკუთრებით აი შეიმჩნევა ხოლმე დიდ მარხვის ბოლო პერიოდში, აი ბოლო ნების კვირაში. აი თუნდაც რო ავიღოთ პარასკევი დღეა. უმძიმესი, აი თითქოს ბუნება ტირისო. ბუნება ტირისო და არ შეიძლება რომ იმ დღეს კარგად იყო, იმ დღეს რაღაცა იხალისო, იმ დღეს ესეთი მოხენილი იყო რა, ლაღი იყო, ვერ ახერხებ, არ ეცამა მოინდომო. ის კი არა, არ არის ხა დასაბალი, როცა პირველად მოვიდა ეკლესიაში, ხანდახან დიდ მარხვაში და ისე მარხვაშიც მომინდომებია, მოდი გავხალისდები, თქვა მეგობართან წავალ დავждები სუფრაზე. ხშირად გქონია შეგრძნება რა, რაც არ უნდა მომინდომა, არაფერი არ გამოდის, უფალმა არ დაუშვეს. იმიტომ რომ ესეც სუფლის წყალობაა, რომ აი სუფრა შედგეს, მოილხინო, გამტვირთვა, მოახერხო და ასე შემდეგ და ამ დღეებში, რა თქმა უნდა, არ გამოდის. ამიტომაც სადღაც ძალიან გული მტკივა ხოლმე, რომ უყურებ რაღაცა ხინჯად არ გამიგითხავ, მაგრამ თქვათ იქ დიდ მარხვის პერიოდია და იქ სახინკლეში რომ მოვკრავ ხალხს თვალს და ისეთ დაწესებულებებში, სადაც ასე ვთქვათ, აი ეს თავი უნდა შეიფერება. მამა, თვითონ საეკლესიო ღვთისმსახურებაც იცვლება, ხო, ამ პერიოდში უფრო განსხვავებულია ყოველი დღე. განსხვავებული და რთული. განსხვავებულია, დიახ, აი მაგალითად ყველაზე დატვირთული არის, მე ესე ვიტყოდი ეს პერიოდი. დღეს უკვე იწყება მაგალითად სახარების კითხვა. 3 დღე მოყოლებს.
კი, 4-ვე სახარება იკითხება, 4 შაბათს თავდება დილით, პირველში წერულის ლიტურგია მოემის შემდგომ. შემდეგ დიდი ხუთშაბათი, როდესაც დაწეს და ასე ვთქვათ, ზიარება, 12 ბნების სახარება, პარასკევს თქვენ იცით, რომ გარდამოხსნის მსახურება არის, შაბათს ყველაზე დიდი მსახურება და აღდგომის მსახურება. ანუ მე რა მინდა ვთქვა, რომ ძალიან დატვირთულია, ყველაზე დატვირთული პერიოდი არის მსახურების ხანგრძლივობის კუთხით, შინაარსობრივი თვალსაზრისით და ასე შემდეგ. აი დღეს მაგალითად დიდ ასე ვთქვათ, ორ შაბათს ორი მე ესე ვთქვი იგავი ფიგურირებს სახარებისეული ერთი, როდესაც ამ დღეს მაცხოვარმა გაიარა და დაინახა ლეღვის ხე, რომელიც ნაყოფს არისხავდა და შერისხა და გახმოვცებ ეს ხე. და ნუ ეს რა თქმა უნდა გადატანითი მნიშვნელობით ესადაგება ადამიანი, რომელიც არ მარხულობს, რომელსაც წმენა არ აქვს, არ ლოცულობს, არა იმ ლეღვის ხეს ემსგავსება, რომელიც ნაყოფს არ გამოიღებს და საერთოდ ჩვენი ცხოვრება რა არის? რატომ გაგვაჩინა უფალმა და მოგვავლინა, რომ ნაყოფი გამოვიღოთ არა? თუ შენ მოხვედი და რაღაცა ცხოველური ინსტინქტების დაკმაყოფილებაში გაატარე ეს პერიოდი, რომ ვთქვათ, კაი, ჭამე, კარგი სვი, დრო ატარე და ასე შემდეგ და არაფერი სულიერი არ წარმატე საკუთარ თავს, არაფრით უკეთესი არ გახდე. ეხლა იგივე ლეღვის ხე ხარ. მამო, როგორია ეკლესიის დამოკიდებულება იმ ადამიანებისადმი, რომლებიც ეხლა იწყებენ ბოლოს, ხო, ცუდად რო ვთქვათ, ბოლოს გაახსენდა და ეხლა აპირებენ რომ შემოუერთდნენ. ხო, მე პირადად ვთვლი, რომ ეკლესიის წიაღში არის ნატიფი ძალიან დამოკიდებულება საჭირო. ეხლა არ არის აქ დასამალი, რომ ზოგჯერ არის კატეგორია, რომელიც დიდ მარხვაში მოდის ხოლმე. დიდ მარხვის მრევლი ეგრეთ. მრევლი, ხო, დიდ მარხვაში მოვა, მე ჩაივლის ეს დიდ მარხვის პერიოდი, მე დაიკარგება თვეობით, ისევ ჩნდება. მაგრამ პირადად მე ვთვლი, რომ როგორ გითხრათ, იცით, როცა ადამიანი სულს გამოთქვამს, რომ მოვიდეს ეკლესიაში და მარხვა დაიწყოს, არა, ყველანაირად ხელი უნდა შეუწყო. პირადად ჩემი არჩევანი ესეა ხოლმე, რომ მოდის ბოლო კვირას, მოდი აბა იმარხულე ბოლო კვირა. ამასაც შეიძირავს უფალი. და მე ასე ვთქვათ, ეზიარე აღდგომას. ნუ ეს ინდივიდუალური განსასაზღვრია მოძღვრის, მაგრამ პირადად მე ეს დამოკიდებულება მაქვს და ძალიან კარგად მახსოვს, იცით, აი უფალი როგორ მაჩვევდა მარხვას. ჯერ 90-იანი წლები იყო და ჯერ დავიწყე უბრალოდ რომელიღაც 1-4 შაბათი პარასკევის დაცვა. წარმოიდგინეთ თქვენ თვის განმავლობაში. მე გადავედი ყველა 4 შაბათ პარასკევზე. და მე ასე ვთქვათ, რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ ვიგრძენი, რომ ეხლა დიდი მარხვებიც უნდა დავიცვა ხანძლივი. ესე კარგად მახსოვს, რომ უნივერსიტეტის წინ იყო მაშინ ესეთი კაფესავით, იყო ლიზიკოს კაფე და საშობაო მარხვა არის დაწყებული. და ხაჭაპური მიჭირავს ხელში და ფიქრობ, რომ დავიწყო მარხვა თუ არ დავიწყო. ხო და ესე იგი 1-10 წუთი ვიფიქრე და მე ჩავთვალე, რომ ღმერთი 4 შაბათს პარასკევსაც შეიწირავს და არ არის საჭირო და აი რომ ჩავკბიჩე, იმხელა კბილი მომწყდა. წარმოიდგინეთ თქვენ. ეგრევე. ეხლა თან ეხლა ჯვალი არ იყო და ხაჭაპური იყო, წარმოიდგინეთ, ეხლა ამაზე მეტი მინიშნება რა უნდა ყოფილიყო, რომ ასე ვთქვათ, უკვე მოგეთხოვება და სულიერ მარხვაზე ხომ ეს წარმოდგენაც არ გქონდა. ასე რომ, აი რომ იმაშვები ხოლმე ვაანალიზებ, არა, ძალიან მაჩვევდა უფალი მარხვას. საერთოდ ისე არის, უკვე ხელოვნება უფალთა ურთიერთობის და ბოდიში სიტყვა გამიგზავნა და არა, პირიქით. ხო და აი რომ მეკითხებიან ხოლმე, არა, როცა ახლა დამწყები გამოთქვამს სულს, არა, მე ვეუბნები რომ ერთი კვირასაც შეიწირავს და მე უკვე
უნდა განავრცელო უფრო გაახანძრიოს. მამა დავით, აი თქვენ ახსენეთ სულიერი მარხვა და ბუნებრივი მარხვაში სწორედ სულიერი ასპექტია მნიშვნელოვანი. და დიდი მარხვა, როგორც თქვით, განსაკუთრებულია. ყარი ხოლმე საუბარი იმაზე, რომ რაღაცნაირად დამარხვას ჩვენს შევეცადოთ, რომ თანაგამცდელი ვიყოთ მაცხოვრის იმ პერიოდის, იმ დღეების განსაკუთრებით ბოლო კვირაში. ბევრი შეიძლება გავუშვას აზრი, რომ ეხლა მე რაც არ უნდა ვქნა, მე გოლგოთაზე ვერავალ, ჯვარზე ვერ გამაკრავენ. აი როგორ უნდა მოხდეს ეს თანაგანცდა, რომ აღდგომის სიხარული შევიგდოთ ერთი ხრის შემდგომ და ამ პერიოდში რაღაცნაირად მივდიოთ ქრისტეს, რომელიც ყველამ გარიყა მაშინ, ხო? მათ შორის ჩვენც ვიყავთ ყოველთვის ჩვენი ცოდვით. დიახ. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის და თემა არის, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ხშირად ეს თანაგანცდა არ აქვს. მამა პაისი ათონელი წერს, რომ ჩვენ ხშირად შობას ხვდებით ღორის წვადებით და აღდგომას ბატკნის ჭაქაფულით და ანუ საჭმელზე მახულდება ყურადღება და ის რომ განიცადო რა მოხდა იმ დღეების განმავლობაში არა ხშირად არ არის ეს შეგრძნება. აი ეს მამა პაისი ამბობს რომ იმისთვის რომ გაითავისო და სულ უნდა წაიკითხო აი დღესასწაულის შინაარსის შესახებ ილოცო იფიქრო ამაზე და არა ისე რომ შეხვიდე მაგალითად ტაძარში და დადგე უბრალოდ ესე მექანიკურად. გუშინ მაგალითად ბზა იყიდო, წაიღო სახში. ეს არნიშნავს რომ ზოგადად აღნიშნე ალბათ. ძალიან მნიშვნელოვანია, დიახ. მე მახსოვს აი დასაწყისში ერთხელ შევედი ეკლესიაში და აი ვერაფერ ვერ ვიგრძენია, თითქოს ჩვეულებრივ სახში შევედი და თავში მომიდა აზრი, მოდი აბა ეხლა ყველა ლოცვა რომელიც ზეპირად ვიცი დავიწყებ ლოცვის საკითხოს და დავიწყებ მახსოვს დილის ლოცვების კითხვა. შუა დღე იყო, მაგრამ მაინც ხო და აი ვიგრძენი რომ ეს გარემო შეიცვალა. აი ლოცვამ შეცვალა. არა ისე რომ მოკლედ დავდექი მექანიკურად, არამედ რაღაცა გავაკეთე. ასე რომ მე ესე ვიტყოდი რომ იმისთვის რომ შინაგანად განიცადო არა, შენც უნდა მოინდომო. რომ იმ დღესასწაულის შინაარს ჩაწვდე, რა დღესასწაულიც მოდის ახლა ხო. ყოველ წელს ერთ-ერთი დღესასწაულებია, მაგრამ ყოველ წელს შეიძლება რომ იფიქრო ამ თემაზე. და კიდევ მეორე არ დადგე ესე მექანიკურად და არ გააგრძელო ისე ყოფით საკითხებზე ფიქრი, რაც ძალიან ხშირად ხდება ხოლმე თუნდაც ეკლესიის მსახურების დროს. და ერთ საკითხი, მაგრამ იგივე თანაგანცდაში თქვენ აღნიშნეთ, რომ ბოლო კვირა განსხვავებულია ყოველდღე მსახურება. შეიძლება ის დაგვარად, ვისაც შეუძლია გულისხმობს ამ მსახურს ამ დროს, რამდენად დაეხმარება ამ თანაგანცდაში, რომ ბოლო კვირა გაატაროს ტაძარში ამ მსახურებებზე, იგივე სახარებებზე და სხვა მსახურებებზე ძალიან ხო? იცით რა თქმა უნდა დაეხმარება. მე რომ მკითხო, არა და გადადო ადამიანმა ყველაფერი და თუ შესაძლებელია რაც შეიძლება მეტად უნდა დაესწრო მსახურებებს. დასვენების დღეებია თან ესეც ხელს გიწყობს რომ ხუთშაბათიც და პარასკევიც ისვენებ და მიზეზი აღარ არის. ხუთშაბათი არ ვიცი. ხუთშაბათი ჩვენ მაგალითად ხუთშაბათი. ხო, მაგრამ ოფიციალურად არ არის. ოფიციალურად არ არის, ზოგიერთი იცვენებს, მაგრამ ოფიციალურად არ. მე რომ მკითხო ხუთშაბათის დასვენება უნდა იყოს. მაგრამ ნუ ეს კვირა რომ ვისვენებდეთ, კარგი იქნება. ხო, მაგრამ გარდა იმისა, რომ ეხა სახელმწიფო ოფიციალურად რას აწესებს, რას არ აწესებს, იცით, თითოეული ადამიანის სინდისიც, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად მიუთითებს თითოეულ კაცს, რომ შეიძლებოდა იქ მაგალითად გადაედო ეს საქმე ამ სამსახურში 1-2 საათით განთავისებული იყო და არ წავიდა. ანუ მარტო ის არ არის ახლა, რომ არის თუ არა დასვენების დღე, არა, ერთ-ერთი ჩვენი აქლიევსის კუსლი რა არის, ეს არის სიზარმაცი. გეზარება მსახურებაზე წასვლა, თუ შეიძლება ასე ითქვას. და არის კიდე მეორე საკითხი, რომელსაც მე ალბათ ადრე თუ გვიან უფრო სერიოზულად შევეხებით, მაგრამ მე ესე ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვინ წირავს და ვინ მსახურობს. ეს საკითხი ძალიან მომწიფდა. იმიტომ რომ აი როდესაც პირდაპირ უნდა ითქვას, რომ მადლიანი სასულიერო პირი მსახურობს, არა იქ სულ სხვა არის. ტაძარსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ხა წარმოიდგინე სვეტი ცხოველი, სიონი ხა ეს ნანოცი ტაძრები და ამ დროს სულიერებით გამორჩეული ადამიანი იმსახურება სხვა მადლი აქვს, იქ სხვანაირად ძლებ, იქ სხვანაირად ფიქრობ, კარგი მგალობელი რომ გულით ლოცულობელი, ხო, აი, ამიტომაც დღეს იცით, აი, შინ წინ მეკითხებოდნენ ახალგაზრდების შესახებ, რომ თინეიჯერ ასაკში მიდიან ხოლმე ეკლესიიდან, რითი მოვიბზიდოთ. მე ფიქრობ, მადლით უნდა მოვიზიდოთ და მადლი ეს ლამაზი თვალების გამო არ მოდის და არის იმის გამო მარტო, რომ აი, მსახურება აღასრულება. იქ ბევრი მომენტია.
როცა ესეთ მადლიან მსახურებებს დაესწრებიან ახალგაზრდები, არა, უკვე სხვანაირად შემოვლენ ეკლესიის წიაღში. და მამო, ერთი საკითხი კიდე, ხშირად ხდება ხოლმე, რომ მარხვის პერიოდში თუ განსაკუთრებით ბოლო დღეებში არის ხოლმე შეიძლება მოტივით ხალხს აი რეალთ ოჯახის დროს გონია რომ კარგ საკეთებს, ეთქო, აი ჭალებში თქო იძულებით, დაიცავე ბოლო მკვირა, აუცილებლად დაიცავე, აუცილებლად იმარხულე, ან არაკეთებს საჭმელს არასამარხოს. ეს რამდენად შეიძლება და თუნდაც რომ დაიცვას იძულებით ადამიანმა მარხვა, რამდენად შეიძლება ამ ნაყოფი გამოიყოს. დიახ, რა იცით ეს ძალიან დელიკატური საკითხია, ანუ ხშირ შემთხვევაში რა თქმა უნდა დაძალებას უარყოფის შედეგი მოაქვს. ანუ როცა აძალებ ადამიანს ბავშვს, არა, მე უკვე რეაქცია არის და პირიქით განეშორება უფრო. მომავალშიც აი ბავშვები, რომელიც ძალათი მიყავდათ ხოლმე ეკლესიაში და ასე ვთქვათ, ასე და ასე შემდეგ, შეიძლება გულგრილი ხდებიან ხოლმე ხშირად ეკლესიური ცხოვრების მიმართ. ამიტომაც ძალიან ფრთხილი მიდგომა აქვს საჭირო დაძალების კუთხით. ჩემი აზრით უნდა შესთავაზო ადამიანს, მაგრამ ზედმეტი ძალისხმევა საჭირო არ არის, რომ გინდა თუ არა მარხვა დაიცავი, წადი ეკლესიაში მსახურებაზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ კიდევ მეორე ამას ძალიან ცუდი შედეგი მოაქვს თელიქ შემთხვევებში. თუმცა არის ერთი მომენტიც კიდე რომ მარხვა ყველაფერთან ერთად ეს არის ნებისყოფის გამტკიცების საშუალებაც. აქ როგორი ეკლესიური მიდგომა იცი, შენ თუ მუცლის ალაგმა არ შეგიძლია და ნებისყოფის დაძაბვა და აი ამ კუთხით ნაბიჯის გადადგმა რომ შენ იმპულსებს და მოთხოვნებებს ასე ვთქვათ ძლივ არა იქ რადიც სიმაღლებზე არის ლაპარაკი. სასופველიცად აი იძულების. იძულების, ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ სიტყვები, მაგრამ კიდევ მეორებ რომ აქ დიდი სიფრთხილეა საჭირო რომ ჩვენი ზედმეტი იძულებით ადამიანი უფრო არ გამოშოროთ ეკლესიისგან. მამო, დავუშვათ ვინც მთელი ეს პერიოდი არ მარხულობდა და ბოლო კვირაში იწყებს, ხო შეიძლება დავუშვათ იფიქროს რომ მოდი მე გამოვისყიდე და აი ძიმედ ვიმარხულებ ოთხშაბათს და პარასკევს, მაგალითად საერთოდ ზეთიანს არ მივირთმევ და ყალზე და პურზე და ასე ხდება ხოლმე რა. იცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად უნდა მოხდეს მოძღვართან შეთანხმებით. იმიტომ რომ საშიშია, იცით, ეხლა უცებ ეგრევე რომ შენ იმას სიმძიმე შეეჭიდო ეს შტანგას ვინცებს არა, შეიძლება წელში ბუნებრივია. ამიტომაც რა არის, იცით, მე რაც შევამჩნიე, სუფლისკენ სავალი გზა არის თანდათანობითი. უფალი ყოველ ნაბიჯს დაგიფასებს. არა ისე მკვეთრ ნაბიჯებს, არამედ ნელ-ნელა. უკვე აი გადადგი თქვა ნაბიჯი. არასოდეს არ გიმარხულე, ერთი კვირა იმარხულე. ჩათვალე რომ უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია. რაღაცას აიძულეთ. რაღაცა აიძულე, კი, აღარ არის საჭირო იქ გინდა თუ არა პურზე და წყალზე ასე ვთქვათ დაჯდომა. უკვე ეს დიდი ნაბიჯია. საერთოდ მე აი ესეთი განცდა მაქვს, რომ ყოველ დიდ მარხვაში ადამიანი რაღაცაში უნდა წარემატოს. არა დიდში შეიძლება, მაგრამ ერთი რაღაცით უნდა წინ წავიდეს. გამოსწორდეს. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ 20 წელი და 30 წელი რომ მარხულობ. წლის განმავლობაში რამდენი დიდი მარხვა არა და ყოველ მარხვაში რაღაცი წარემატებია რა. რამდენ თვისებას ასწორებ, ხო? ხო და ნუ სამწუხაროდ ეხლა ესეც ჩვენ დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად მაინც მექანიკურად მარხულობთ ხოლმე. და მე უკვე დროთა განმავლობაში უფრო და უფრო მოდის დაღლილობა თითქოს მარხვისგან იღლები და ნაკლებად ახსოვს შენ თავს ყურადღებას სულიერი თვალსაზრისით ეხლა ჭამით შეიძლება არ არქო მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი თითქოს ეს განწყობა უფრო აი ესეთი მიდგომა არსებობს მამა დავით რას თქვენ ბრძანეთ ალბათ ესაა მთავარი და სამწუხაროდ უკვე მაინც აქცენტი კეთება საკვების და არა სულიერ მარხვაზე იწოდებულს არის ხოლმე ეს მიდგომაც რომ იწყება მარხვა და ადამიანი დადის ეკლესიაში და თითქოს აი უკვე ვალდებულია ერიდება ხუთში რომ მოდი დავიწყებ და რაღაცთან საშინო დეზარმაცება ეს მარხვა და არ არის აქცენტი გადატანა იმაზე რა თქვენ ბრძანეთ რომ ეს მარხვა დაგეხმარებაში რაღაც წარმატების მიღწევაში და არის უბრალოდ მექანიკური რომ იწყება და მეც უნდა დავიწყო თითქოს აი საფსახურია და მეც უნდა მივიდე 9-ზე იწყება უნდა მივიდე ხო გეთანხმებით კი. საერთოდ რომ მკითხო ჩვენ ბევრი რამე გვაქვს შესაძლებელი. ცნობიერებაში, ეკლესიური მიდგომის კუთხით, მათ შორის მოძღვრებით ისე არ ვამახვილებთ ამაზე ყურადღებას. მე სხვა არის იცით როგორ აუხსნი ადამიანს. მთელი შემთხვევაში რომ პათეტიური იყოს ან ზედმეტად მოთხოვნადი, ანუ რაღაცნაირად უნდა გაუთავისო ადამიანს. მარხვის თავი დანიშნულება რომ შინაარსობრივად, სულიერად, ფსიქოლოგიურად შეიცვალა, ეს არის ასე თქვა ძალიან მნიშვნელოვანი და არა ის რომ მარტო საჭმელი მიიღო.
თუ არ მიიღო და ასე შემდეგ. ასე რომ გეთახმებით რომ აი სულიერი ასპექტი არის ხშირად უკან გადაწეული. და ერთი დეტალი გამოდავით, ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე სამწუხაროდ არის უცხოეთში. ზოგი შეიძლება უწევდეს ამ დღეებში წასვლა, რომელიც არის ეკლესიური სტილოს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ისეთ ადგილას შეიძლება იყოს, სადაც არ არის მართლმადიდებლური ტაძარი. მათ რას ურჩევთ? თუ შეიძლება იმართლონ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება აღდგომას ვერ დაიწყოს სახურებას. აი მათ რაც შეიძლება მივცეთ. იცით რა, მე ესე ვფიქრობ საერთოდ რომ ღმერთი ყველაფერს შეიძირავს და ხედავს მაგალითად ხარ საზღვარგარეთ. და თქვათ არ არის იქ მართლმადიდებლური ტაძარი. არ შეგიძლია ზიარება, მაგრამ ხო შეგიძლია რა. დაგიკარგავს იმ ერთ კვირას ახსოვრები და ზიარების გარეშე. ხო არ დაგიკარგავს არა. ადამიანში მრევლში აუზარდოთ მოძღვარი. რომ თვითონ განსაზღვროს ბევრი რაღაცა. აი მაგალითად წასულელი საზღვარგარეთ, ხო? იქ არის სიტუაცია, თქვათ იქ შეიძლება რაღაც შეკრებაა, რომ შეგიძლია იმარხულო ან არ იმარხულო. ზოგი მაგალითად არ მარხულობს. აი პირადად მე რო დავსრებიო რა თქვათ ეგეთ შეკრებებს საზღვარგარეთ ხსნილია. სადღაც ხსნილია, ესეც ამოყიდებული არის. ხსნილია, მაგრამ პირადად მე მაგალითად აი არის იქ არა სამარხო საკვირველს. ეგე და თავისუფლად შემინახავს რა. აი ეგეთ შეხედრებს და მიმირთვია სამარხო. აი ეხა მარტო იმ კუთხით რომ წავსულიყავი რო იცი საზღვარგარეთ რაღაც შეკრება პირობები არ არის, სინდის ჩემს მოვატყუებთ. ამიტომ რომ თვითონ განსაზღვრო, შეუძლია თუ არ მარხვის დაცვა. ეხა აქედან თბილისიდან მოძღვარი ვერ გამოსაზღვროს. სინდისმა უნდა დაძდოს ბრალი. შეეძლო და არ იმარხულა თუ არ შეეძლო. ასე რომ აი რო ვთქვი რომ სადღაც ყველა ადამიანში უნდა აღიზარდოს მოძღვარი, ამასაც შეეხება იცი რომ მარტო მოძღვარი არ უნდა ღებულობდეს გადაწყვეტილებას. შენც ახლა წლების განმავლობაში უნდა გაიწაფო, მიიღო რაღაც გადაწყვეტილების სულიერი კუთხით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ხანდახან ხდება ხოლმე მომადავით ისე აი ეს რაღაცა ჩვენი სინდისის ხმის ჩაჭმავა რო გვინდა და რაღაცნაირად ჩვენი საერთოდ მოწყობა რა აი გამოძალავთ ხოლმე მოძრებს კურთხევას რომ მაკურთხერო რო წავალ არ დავიცვა მარხვა მაკურთხერო ჭამო არა სამარხვა აი თითქოს წავალთ იმის ნებას კი არ მორჩილებთ ჩვენ როგორც გვაწყობს ესეთი კურთხევა რომ მოგვცეს აი ეს სხვათა შორის ერთ-ერთი ჩვენი სისუსტეც არის და რაღაც ფსიქოლოგიურად ამახეშია ცოდნებით ხოლმე მოძღვრები ამიტომაც არის რომ ეს ხელოვნება მოძღვრისგან კურთხევის აღება და კანონი ესეა პირველად რასაც გეტყვის მოძღვარი იმას უნდა დაემორჩილება თვითონ გამოსტილი მოძღვრებისგანაც გამიგია მე რომ აი კურთხევა მიეცემა რომ მოვიდა ადამიანი დამეწყო ახსნა რომ იცი რა სხვა რაღაცა საჭირო და მეც ადამიანი არ შევცვალე ჩემი პირველ კურთხევას სხვა ასე ვთქვათ რჩევადარიგებები ვიცი მაგრამ ის პირველი იყო კურთხევა და მეორე უკვე სხვა არის გუშინ ფიქრობდი სხვათა შორის ამაზე რა ხდება იცი ადამიანი რომ მოდის რომ გელაპარაკება რა უცებ ინტუიტიურად მოდის თავარი არც რამდენი გასაგებად ვიტყვია რა თავარი მოდის ბოლომდე გაუაზრებლად იმიტომ რომ თავარი რა არის აი რაც არის თავარი არის უცებ ყველაზე მეტად გახსენდება რა აი ესე უცებ ყველაზე მეტად გახსენდება მოძღვარს თავარი ყველაზე მნიშვნელოვანი და მეორე ხარისხოვანია რა ბუნებრივად უფრო მერე გახსენდება. ამიტომაც აი თავისით ხდება ხოლმე სწორი კურთხევის მიცემა. აი ეს კიდევ მეორე რაღაც ბოლომდე შეიძლება კარგად ვერ ჩამოვაყალიბე, მაგრამ ფსიქოლოგიური მომენტია. ხო და ნუ ბევრი ნიუანსია ამ სულიერ ცხოვრებაში, მრევლსა და მოძღვარს შორის ურთიერთობაში და ერთ-ერთი ესეც არის რაც თქვენ აღნიშნეთ. მამო, ბოდიშკა ხა მარხვის დასაწყისში უფრო ესეთი შემართებით ვართ ხოლმე, მე თითქოს ვიღლებით და აი ბოლოს უკვე დასაქმელები ვხდებით, როდის მოვაკვირა, რომ კარგად გემრიელად ვიქეიფოთ და აი ამ პერიოდში თითქოს იცვლები რა რაღაცნაირად. როგორი უნდა იყოს ქრისტიანის დამოკიდებულება აი მარხვის ბოლომდე და აი თუნდაც აღდგომიდან ხო, შემდეგ, როდესაც ახალი ეტაპი იწყება და ჩვენ უკვე მარხვისგან დაღლილები გონია რომ ისე დამთავრდა ყველაფერი შემდგომ მარხვამდე. ხო, რა არის იცით საერთოდ მე მასოს ერთ-ერთი მოძღვრის განსაზღვრება და ძალიან მომეწონა რომ აი მარხვა რა არის იცით წმინდა მამებმა შემოსაზღვრეს რაღაც პერიოდი, როცა ადამიანმა განსაკუთრებით უნდა აკონტროლოს საკუთარი თავი სულიერი კუთხით. იმიტომ რომ მთელი წელი რომ ყოფილიყო ეს მოთხოვნა რა გაუჭირდებოდა. ამიტომაც რა ხდება რომ რაღაც პერიოდს შემოუსაზღვრავენ, თქვა დიდ მარხვას. თქვა 50 დღე დაახლოებით, ხო? მე უკვე ფსიქოლოგიურად რაღაცა მოშვების საშუალება აქვს, მაგრამ
როცა სწორად მარხულობ რა არიცით, რომ აი ეს მარხვის პერიოდი უკვე მერეც გადაგყვება. ანუ კი არ იგიჟებ თავს, აი აღდგომის შემდეგ, არამედ ზომიერად ილხენ. ხო, აი ხა წარმოიდგინეთ თქვენ 15-20 წელი იმორხოლე და თავს ხო აღარ გაიგიჟებ ახლა თქვა აღდგომის შემდგომ, რომ გინდა თუ არა დამთავრდა მარხვა არა. რაღაცნაირად ეს სულიერი განწყობა კონტროლის არა, მერეც გადაგყვება ხოლმე. თუ სწორად კიდევ ვიმეორებ მარხულობ. ასე რომ ზედმეტობაში არ უნდა გადავარდე და კიდევ ვიმეორებ, როცა ეკლესიურად ჯანსაღად ცხოვრობ, არა ეს მარხვის განწყობა თითქოს გადაგყვებაო არასამარხო პერიოდში. ეხლა დიდი სულიერებით გამორჩეული ბერები რო წარმოვიდგინოთ, ეხლა 10 თონზე არის აღდგომის შემდეგაც იგივეა მათი ცხოვრება რა. ხო არ იცვლება რა, მარხვაა თუ არა მარხვა რა. ის სულიერების გოლიათები არიან, მე ესე ვიტყოდი და სამარხო თუ არასამარხო მასზე არ მოქმედებს. სწორედ პაისი ათონელი ბრძანება და ზედმეტია ეს ეშმაკისგანაა. ზედმეტი კი. დიდი მადლობა მამადავის მებრძანებისთვის საუბრისთვის, შეგახსენებთ ნებიშვიდეულზე ზოგადად მარხვის მნიშვნელობაზე გვესაუბრებდა დეკანოზი დავით ციცქიშვილი. გრძელდება ჩვენი გადაცემა, ძალიან სასიამოვნო თემით უნდა შემოგიერთეთ, განსაკუთრებით მათთვისაც ოძახში ახლა ბავშვები ყავთ. აუცილებლად მოგვისმენთ ჩვენი სტუმარი გახლავთ საბავშვო მწერალი ირმა მალაციძე დილამშვიდობის დიდი მადლობა. რა თქმა უნდა, ბავშვებზე საუბარი და ლიტერატურაზე საუბარი და მწერლობაზე წიგნების საუბარი ყოველთვის სასიამოვნოა, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ დღეს აღინიშნება მსოფლიო ბავშვთა წარსულწიგნის მსოფლიო საერთაშორისო დღე. ასე რომ მე გილოცავ და ამას თქვენს მცანდები მწერალი, საბავშვო მწერალი ულოცავ. ყველამ კითხოს ჩვენს ბავშვებს. თავდაპირველად დავიწყოთ, რამდენი ხნის ტრადიცია აქვს ამ დღეს, ჩვენთან როდიდან აღინიშნება და თუ არის რაიმე ღონისძიებები დაგეგმილია საქართველოს შეუერთეს სოფლიოს დანარჩენ ნაწილს. ამ გესალმებით, ეს დღე 2 აპრილი საქართველოში არც ისე დიდი ხანია, რაც ამოვაჩინეთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ რაღაც ის ჩვენი სივრცე, საბჭოთა სივრცე მაინც თქოს შორს იყო სოფლიო ამბებისგან და ზოგადად აღინიშნება, ხო, კი, აღინიშნება 1957 წლიდან, ეს არის ჰანს ქრისტიან ანდერსენის დაბადების დღე. და აი ამ თარიღიდან აღნიშნება მსოფლიო საბავშვო წიგნის მსოფლიო როგორც საბავშვო წიგნის მსოფლიო დღე. ჩვენთვის პროფესიული დღესასწაულად იქცა, ასე ვთქვათ და ძალიან გვიყვარს ეს დღე, ყოველ წელს რაღაც ხდება ჩვენთან, ან ვთქვათ თვითონ მწერლები ხვდები ამ კითხვას, ან სკოლები, სხვადასხვა საბავშვო დაწესებულებები აღნიშნავენ. ახლა ჩვენ მაგალითად მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ვმუშაობ, გვაქვს ხვალ უბრალოდ დღეს დაემთხვა სხვა ღონისძიება და ამიტომ ხვალ გადავწყვიტეთ. გვაქვს სწორედ ანდერსენის, ესე ვთქვათ, ანდერსენთან დაკავშირებით დიდი ღონისძიება, სადაც გაიმართება ვიქტორინები და ასე შემდეგ. ან ბავშვები თუ იღებენ ხოლმე მონაწილეობას? ასაკვირველია, ბავშვები იღებენ, ცხადია. ყოველ წელს ეს ტრადიციულად დავამკვიდრეთ ეს დღე და ყოველ წელს სკოლებიდან მოდიან ბავშვები, იღებენ მონაწილეობას ვიქტორინაში. მე ჩვენ შევქმნით ხოლმე დიდ მედალს, არსებობს ანდერსენის მედალი, ცნობილი. და ნუ რაღაცა ბუთაფორებს ვაკეთებთ ხოლმე ამ მედალის ანალოგიას და იმას ვჩვენებთ გამარჯვებულ გუნდებს და ნუ მთელი ამბებია ხოლმე. უკვე ეს დღე არის ძალიან ისეთი სასიამოვნო დღე. ჩვენ ხა საქართველოში ორჯერ აღნიშნავთ საბავშვო წიგნის დღეს, ერთხელ არის მსოფლიო დღე და მეორე ქართული საბავშვო წიგნის დღე 27 ოქტომბერს. არაერთხელ ყოფილვარ თქვენ სტუდიაშიც ამ დღესთან დაკავშირებით. რომელიც აი ჩვენი ფონდის მიერ იქნა 12 წლის წინ დაწესებული და ასევე აღნიშნება ხოლმე სხვადასხვა საბავშვო დაწესებულებებში, სასწავლო დაწესებულებებში. ხო, რაც შეეხება რაღაც კითხეთ უკაცრავად. ფაქტობრივად ამ კითხვას პასუხი გაცემა ყველაფერზე. სხვა რამინე კითხო თქვენ თავობრძანდები საბავშვო მწერალი. რამდენად შეიძლება ითქვას, რომ ეს საბავშვო მწერლობა, საბავშვო ლიტერატურა კიდე განსხვავებული სფეროა მწერლობაში, იმიტომ რომ ზოგადად ბავშვთან დამოკიდებულება ძალიან ფაქიზია, ხო, რაღაც ძალიან დელიკატურია ნებისმიერ ამის მიწოდება. ალბათ ლიტერატურაც ესეა. ცხადია, დიახ. ეხლა დღეს რადგან ხა ეს წიგნი წამოვიღე და დიახინებეთ შემთხვევით. დიახ, ეს ერთი ბოლო წიგნია, მაგრამ წამოვიღე კონკრეტულად ეს წიგნი და არა სხვა, იმიტომ რომ ასეთი რაღაც უცნაური დამთხევა მოხდა ბუნებაში, რომ დღეს აღინიშნება არა მხოლოდ საბავშვო წიგნის დღე, არამედ აუტიზმის ცნობადობის ამაღლების დღეც. შემთხვევით არაფერი ხდება კიდე ყოველ წელს, აი ამ კონტექსტში განვიხილავთ ხოლმე, როცა მიწევს ეს სტუდიებში მოსვლა. და ამ ორ ფაქტს ვაკავშირებთ, იმიტომ რომ ჩვენ ფონდი, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, ძალიან ბოლო პერიოდია ძალიან აქტიურად მუშაობს ამ მიმართულებით, ანუ
სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებისათვის მეთოდური მასალების შექმნაზე. და ეს წიგნიც არის ერთ-ერთი ასეთი პროექტი, რომელიც გამოცემობა არტანუჯმა ექიმიკო და ანოთერაპიული ზღაპრები. რატომ თერაპიული? ხო, იმიტომ რომ ილუსტრაცია, რომ მინდა რომ ჩავაყო. კი, არა ჩვეულებრივი ილუსტრაციებია, ია გიგოლაშვილია მხატვარი, რომელთანაც ძალიან დიდი ხნის თანამშრომლობა მაკავშირებს მე როგორც ავტორს და ძალიან ჩემი საყვარელი მხატვარია. ანუ თემატურად რაღაც მიზანი რასაკვირველია ეს იყო კონკრეტულად ეს თერაპიული ზღაპრები ახალი აღმოჩენა არ არის საქართველოშია ეს თქვა პირველი პრეცედენტი რომ ეს გამოვიდათ რომ სოფლიოში ძალიან მიღებული ფორმაა ზოგადად ზღაპრეთ თერაპია და საბავშვო ლიტერატურის სამსახურში ჩაყენება და აქ არის თემებად გაწეთ 13 ზღაპარი შევიდა, რომელიც თითოეული ზღაპარი არის მორგებული კონკრეტულ პრობლემას, ანუ იმ პატარა პრობლემებს შეიძლება პატარაც არ იყოს, რომელიც ბავშვებს აწუხებთ. აი მაგალითად სიბნელის ეშინია ბავშვს, ამის გადალახვა უნდა. აქ ყავს ბაჭია, რომელსაც ეშინია სიბნელის და რომელიც მე ვნახავთ როგორ სინათელები როგორ დაეხმარებიან ამის გადალახვაში. შეუებიცაა დახმარება. ეს არის თერაპია. როგორ იწერება საბავშვო ზღაპრები? ამას რაღაცა წინასწარი განწყობა ჭირდება ან ბავშვებს ვერ ვიყავ, იცით არის. მიდი აბა დაეწე გადაცემულამდე რას დაწერე. ვერაფერს. ფოტოშოპში არსებობს მეთოდი და მე სხვა დროს შემიძლია გასწავლოთ როგორ დავწეროს ნაწარმოები ყოველგვარი მუზეის და განწყობის გარეშე. ტექნიკაც არსებობს ასეთი. მუდმივად ახალი უნდა. თავშოთ ძილის წინ ერთ ზღაპარს დაუკითხავ, ხვალ როგორც არ უნდა შევცვალო, მაინც ახალი უნდა. თუმცა ის სახასიათებთ რომ ერთი და იგივე საყვარელი ზღაპარიც მე მაგათ შემშვილებს რაღაცა ერთი და იგივეს მაყურებელი რამე მომაბეზრებელი იყო ეს. და როგორ იწერება, ну ეს ძალიან ბევრი რამე შეიძლება გახდეს, ვთქვათ, ინსპირაცია იყოს ბავშვის, თუნდაც რაღაც ერთი სიტყვა და რაღაც ისეთი გამონათქვამი, რომელიც მე მთელი მას მოგცემს იდეას და განავსოფ ამას. უამრავი რამ შეიძლება ხა ამ შემთხვევაში იყო კონკრეტული მიზანი, ამიტომ ჯერ იყო პრობლემების ნუსხა შედგა, ასე ვთქვათ, ქონდა კონსულტაციები ძალიან კარგ ფსიქოლოგებთან, ანუ ესე HR-ზე არ შექმნილა ეს წიგნი. გამზადებული ტექსტებით შემდეგ ფსიქოლოგებმა წაიკითხეს, რჩევები მოგცეს და სხვათა შორის რამდენიმე ფინალით შევცვალეთ ზღაპარში, იმიტომ რომ გვირჩიეს ეს რომ ეს ასე აჯობებდა. და მიმაჩნია რომ მაინც ცუდი პროექტი არ გამოვიდა, თუმცა იყო შემთხვევა რომ ერთმა კრიტიკოსმა ძალიან ეს უარყოფით რეცენზია დაუწერა. ხო, და ჩემთვის იყო გასაოცარი, იმიტომ რომ დაუშვათ იქ იყო საუბარი რომ სტიგმებს ვამყარებთ ამ წიგნით და მე მგონი პირველი რაც იყო ამოსავალი სტიგმის მსხრევა იყო, იმიტომ რომ თუნდაც ის რომ ჭიანჭველა ზარმაცია, ამით მე მგონი არავის იარაღს არ აწევებ. პირიქით უნდა ის ზარმაცე ვიცით ხო, ის ზარმაცეს თქვა ყუილის თქმა ცუდი საქციელია, მაგრამ ეს არ არის ფეხების ბაკუნით და თითის ქნევით. არის რაღაც ზღაპრეთ მიწოდებული და ეს უნდა ვასწავლოთ. ახლა ძალიან ხშირად ხდება და მომწონს ეს ყველაფერი საბავშვო ლიტერატურა, მათ შორის ილუსტრირებული რაღაცა წარმოსახვითი. ჩვენს ბავშვობაში ალბათ უფრო ადრე ამის დანაკლისი აშკარად იყო, ხო? აი ჩვენთან იწერება, იქნება და ეს მრავალფეროვნება არის რეალურად. რასაკვირველია, მრავალფეროვნება ნამდვილად არის სამწუხარო რომ მკითხველი ძალიან ცუდად იცნობს ქართველი ავტორების ნაწარმოებებს. აი ეხლა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, როცა უკვე ჩვენთვის ხელმისაწვდომი გახდა ზოგადად აი წიგნის ბაზარი, ევროპული თუნდაც და ნახეთ რომ რამდენი შესაძლებლობა არსებობს შექმნა ეს ტექსტები. და მე განახორციელო და წიგნად აქციო, ნამდვილად იქნება, ყველა მიმართულებით იქნება ეს შემეცნებითი მიმართულება, იქნება განმავითარებელი, იქნება უბრალოდ საკითხავი და უამრავი კარგი წიგნი შეიქმნა ქართული, მათ შორის სათამაშო წიგნებიც აი ჩვენ საუბრობთ. სათამაშო წიგნებზე მინდოდა რომ მეკითხა. ანუ არსებობს სადაც თვითონ ვეყვებიან ლექსებს. თითქოს ბავშვების უნარი. იცით რა, ყველას მე მინახავს მაგალითად ევროპულ ბიბლიოთეკებში არის 0 ასაკიდან ბიბლიოთეკები საბავშვო. ანუ მე გულისხმობ ჩვილი ბავშვები მიყავთ აი 4 თვიდან დაუშვათ ბავშვები. და ყველა ასაკისთვის არსებობს წიგნი. დავიწყოთ აი გასაბერი წიგნებიდან, რომელიც შეუძლია აბანაოს, უკბინოს, დაღეჭოს და ასე შემდეგ. მიჩვევა ერთგვარი. ეს არის მიზანმიმართულად, იმიტომ რომ თუნდაც იმ წიგნის ფორმას არ კითხულობს ბავშვი, მაგრამ იქ უკვე წიგნის ფორმას ეჩვევა და აქედან იწყება უკვე წიგნის სიყვარული. ანუ 0 ასაკიდან არსებობს ბიბლიოთეკები, უფრო მეცაც გეტყვით. აი სულ მაგალითად მომყავს ეს შვედეთი, იმიტომ რომ სხვაგან არ ყოფილ ვარ საბავშვო ბიბლიოთეკებში და მარტო ის ვიცი. შვედეთში გვითხრეს ერთ-ერთ საბავშვო ბიბლიოთეკაში, რომ იქ ბავშვი, როგორც ეს თქვა, პოლიკლინიკას აღრიცხვაზე ყავს დაუშვათ თავისი უბნის მაცხი. იქ აღრიცხვაზე დგება ფეხმძიმე ქალი,
რომელიც ბავშვს ელოდება და ის წინასწარ დადის ბიბლიოთეკაში, ვიდრე ბავშვი შეეძინება და იქამდე ასწავლიან რაღაც თამაშებს, განმავითარებელ თამაშებს ბავშვისათვის. აი ჩვენც გვაქვს ხოლმე ხო რაღაც ხელებით თამაში, ბოლია, ეს არის განმავითარებელი რაღაც პატარა ესეთი უჩვევები, ხო? იქიდანვე ასწავლიან ამ ქალს, ბავშვი რო შეეძინება, მე უკვე ბავშვით მოდის ბიბლიოთეკაში და უკვე იწყება ბავშვისა და წიგნის ურთიერთობა 0 ასაკიდან. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ჩვენ გვყავს ხოლმე ბავშვთა ფსიქოლოგები, რომელსაც ვესაუბრეთ ბუნებრივ ბავშვებთან, მათ შორის განსაკუთრებული აქცენტი არის ხოლმე ზღაპრებზე, წიგნებზე და ბევრი აღნიშნავს და მეც გამომიცდია ეს პირადად ჩემ შულთან ურთიერთობაში, რომ თუნდაც არის ვიზუალიზაცია, იქ იქნება დავუშვათ ილუსტრაცია, უფრო აღსაქმელია. ეხლა შემოვიდა წიგნები, სადაც დავუშვათ ცხოველთა სამყაროზე, გადაშლი ხმებს გამოსცემენ, რაღაც დააჭერი იყო. ეს ყველაფერი რეალურად ეხმარება ბავშვს აღიქვას ის ნაწარმოები. რასაკვირველია, ეს ჩვენი ეს თაობა არის ძალიან განებივრებული, მე ვიტყოდი, აი იმ ვიზუალური მასალით, იმიტომ ჩვენ ბავშვობაში მართლაც საფლით უნდა გეძებნა რაღაც ილუსტრაცია, შავ-თეთრ ილუსტრაციებზე იყო ძირითადად ძალიან ცოტა იყო კარგად დასურათებული წიგნები და ეხლა არის ძალიან დიდი არჩევანი იმისა, რომ ბავშვი თუმცა მეორე მომენტი არის ხოლმე, აი ჩემი მოსწავლეების როცა ვკითხავ, აუცილებლად მორბიან და ჩაიწყვიტებენ, რომ აბა ეს სად არის დახატული, ანუ ყველა დეტალი უნდათ რომ დახატული ქონდეთ. თუმცა ბოდიში რაღაცას ვიტყვი, ხანდახან მეჩვენება, რომ ზედმეტი ილუსტრირებაც არის ცოტა შემაფერხებელი აი ფანტაზიის გამეთარებისა, იმიტომ რომ წარმოსახვას ძალიან ბლოკავს აი ეს უკვე მზა ხატი, რომელსაც აწვდის შენ ბავშვს. ქალბატონო ირმა, როგორ ხდება ბავშვისთვის წიგნის მიწოდება? ანუ როგორ იწყება მისი წიგნთან ურთიერთობა? ისე რომ არც გადავღალოთ, არც მოვაბეზროთ, არა და ცოდნაც მიიღოს. კაი კითხვაა. რა დოზით უნდა ქონდეს ბავშვის? პირველ რიგში, აი სხვათა შორის პირველ რიგში მე ადრე ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ ბოლო პერიოდში, აი ჯიპრაიდის პროექტში ვიმუშავეთ მე და ჩემო კოლეგებმა, მივხვდი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბავშვს სწორად შეურჩიო წიგნი. ანუ მისი ასაკის და არა მხოლოდ ასაკის, არამედ უნარების გათვალისწინებით. და შეიძლება ბავშვი იყოს 2-7 წლის, მაგრამ ერთმა დაძლიოს რაღაც ტექსტი და მეორემ ვერა. ამიტომ უნდა მოხდეს მეტნაკლებად შეფასება მშობლის იქნება თუ პედაგოგის მხრიდან და ზუსტად მიეწოდოს მას ის მასალა, ის ტექსტი, რომელსაც ის დაძლევს, გაიგებს, არა მხოლოდ წაიკითხავს, არამედ აღიქვამს. ანუ ხშირია რომ კითხულობს ბავშვი, მაგრამ გაგების პრობლემა აქვს. აი მნიშვნელოვანი არის ეს, რომ ასაკობრივად შევძილოთ ჩვენ წიგნების, ასე ვთქვათ, შერჩევა. და ამ ბოლო პერიოდში იცით ხო, ყველა წიგნს თავისი ასაკი, ხა ამ შემთხვევაში ასაკი ყველასთვის, იმიტომ დავწერეთ რომ აქ სხვა მომენტია, აქ რომ მშობლებისთვისაც არის ეს წიგნი და ამბობენ. ვისთვისაც დაიწერა ეს წიგნი, თვითონ მათ როგორ მიიღეს? ძალიან კარგად, იმიტომ რომ ყველგან შეხვედრებზე და მაქვს კითხულობ და ბავშვები ძალიან ხალისობენ, იმიტომ რომ იქ არის რაღაც ისეთი პერსონაჟები, თქო მხიარული, საკუთარ თავსაც ამოიცნობენ ხოლმე და ამაზე ძალიან ხითხითებენ. და ვფიქრობ, რომ ძალიან შეიყვარეს უკვე რამდენიმე პერსონაჟი განსაკუთრებით ძალიან საყვარელია მათთვის და ძალიან ლამაზი წიგნია, მომწონს იას ნამუშევარიც. კი, ძალიან მრავალფეროვანი წიგნია, ბავშვი რომ იყო ვერ მოწყვეტავდეთ. საბავშვო წიგნის წარმატება არის, მე მგონი, უფრო მეტწილად დამოკიდებული მხატვრობაზე, ვიდრე ტექსტზე. სულ ვამბობ ამას, იმიტომ რომ რამდენადაც კარგი წიგნი არ უნდა დაწერო, თუ ის არ არის ვიზუალურად კარგად ილუსტრირებული, ის წიგნი წარუმატებელი იქნება. და პირიქით შეიძლება კარგმა ნახატმა ცუდი ტექსტი გაქაჩოს ბჭყალებში ბუდიშინი ჟარგონისთვის. კი ბატონო, არის. აი მაგალითად მე ბევრი ბავშვისგან ვიცი, ჩემი მეგობრები, შვილები, ჩემი ბავშვიც, რომ აი ილუსტრაციის გამო მე არის ხოლმე რომ ხდება ამის გათამაშება დაუშვათ. აი 1-2 იყო, როცა წავიყვანი ზღაპარზე, ჩემი გოგო პატარაა და ისეთი ზღაპარი ვნახე, რომელიც წაკითხული ქონდა და იმან მე თავის ვერსია ექნა, როგორიც წარმოედგინა. აი ეს ყველაფერი ალბათ ძალიან კარგია მისი გონებრივი განვითარების, ფანტაზიის. სხვათა შორის მე როცა სწავლობდი თეატრალურ ინსტიტუტში უკვე სასრული ვიყავი და ჩემი პედაგოგი გეუბნებოდა რომ იკითხეთ ზღაპრები. და ერთხელ მახსოვს პატრიარქმა კურთხევას მისცა, რომ აუცილებლად წაიკითხეთ ზღაპრები. და წერეთ ისიც. კი ბატონო, წერეთ, იმიტომ რომ ალბათ რაღაც სხვა ფანტაზიის, გონების რაღაც სხვა შრეები იხსნება ამ დროს. ხო, არ ვიცი, ეს ერთი ის ვიცი, რომ როცა საბავშვო წელში მუშაობ ადამიანი, შენში უნდა იყოს ძალიან დიდი დოზებით ბავშვი და მე ჩემშიც და ჩემს კოლეგებშიც ხშირად აღმომიჩენია ხოლმე ეს ბავშვური თვისებები, აი ძალიან ესეთი რაც ბავშვს ახასიათებს ხშირად და ალბათ ამის გარეშე ვერც მოხდებოდა რომ ამ ჟანრში გვემუშავა, ეს არ არის იოლი და არ არის და სამწუხაროდ არ არის დაფასებული ჩვენ ქვეყანაში. სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ძალიან სასიამოვნო დღე. კიდევ ერთხელ გილოცავთ. დღეს გახლავთ დღე საბავშვო წიგნის სოფლიო დღე. ამ თემაზე გვესაუბრებოდა საბავშვო მწერალი ქალბატონი ირმა მალაციძე.
მუსიკოსმა დინი ვირსალაძე მეოთხე საავტორო ალბომის წარდგენა გამარსა იეტ იგინაშვილი ესწრებოდა და უფრო ვრცლად მის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. ოცნებები ხდება, Dreams Come True. ასე ქვია დინი ვირსალაძის ალბომს, რომლის პრეზენტაციად შედგა ხელოვნების სახლში პუბლიკა. მუსიკოსის რიგით მეოთხე ჯაზ ალბომი ნიუ-იორკში ჩაიწერა. ალბომი წარმოგვიდგენს თავად დინი ვირსალაძის კომპოზიციებს, რომელსაც იგი მსოფლიოში სახელგანთქმულ მუსიკოსთან მანოლო ბადრენასთან ერთად ასრულებს. მანოლო ბადრენა უკრავდა ჯოზავინულთან. ჯერ Weather Report-ში და მერე როცა მას ჰქონდა ჯგუფის სინდიკატი, ჯგუფ სინდიკატში. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ მიუხედავად უდიდესი სურვილისა, მათ მიერ თბილისში დაგეგმილი მუსიკალური პროექტები ვერ შედგა. ეს ყველაფერი ალბომის ჩაწერის ერთგვარ წინაპირობად იქცა, რომლის ინიციატივაც ქალბატონმა დინიმ თავად მანოლო ბადრენასგან მიიღო. ასე რომ ერთ-ერთი ლეგენდარული მუსიკოსია მანოლო ბადრენა და მე მხვდა ბედნიერება წილად, რომ მასთან ჩამეწერა ალბომი. ეს არის დუეტი, ჩემი და მისი და მისი იდეა იყო, მისი ინიციატივით მოხდა ეს ჩაწერა და ჩემთვის ათმაგად უფრო საამაყო და ბედნიერება არის ის, რომ მან მთხოვა, რომ ჩაგვეწერა ჩემი მუსიკა. და ამ ალბომში არის შესული ჩემი კომპოზიციები. ამ ალბომში შედის 4 კომპოზიცია და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ მან შემომთავაზა, მაისი სურვილი იყო, რომ ჩემი მუსიკა ჩაგვეწერა და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის და იყო. და რა თქმა უნდა, როგორ გამიხარდებოდა, ხო წარმოგიდგენიათ, ახლა როცა მან ესეთი სურვილი გამოთქვა. მე ვფიქრობ, ეს არ არის შემთხვევითი, რამე თუ ეს მსოფლიო სტანდარტები, ეს ჯაზ სტანდარტები დაკრული აქვთ ამ მუსიკოსებს ბევრჯერ სხვის მიერ რაც არის დაკრული და ორიგინალური მუსიკა ეტყობა უფრო საინტერესოა მათთვის. ალბომის ჩასაწერად ნიუ-იორკში რამდენჯერმე მოუწია ჩასვლა. ქალბატონი დინი განსაკუთრებული მადლიერებით აღნიშნავს იმ გულთბილ დამოკიდებულებასა და ურთიერთობას, რომელიც ბადრენასა და სტუდიაში მომუშავე კოლეგებისგან იგრძნო. ამგვარმა ატმოსფერომ თავისთავად განაპირობა წარმატებული თანამშრომლობა. ჩვენ როცა გქონდა ჩაწერა, ეს იყო ძალიან დიდი გამოცდილება ჩემთვის და დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ გამოცდილება მივიღე უდიდესი. ჯოსეთი როგორ უსმენს პარტნიორი მეორე თავის პარტნიორს და როგორ პასუხობს ყველა იმ ნიუანსს, ყველა იმ ჟღერადობას, ყველა იმ დინამიურ ნიშანს თუნდაც მუსიკალურს. ეს იყო საოცრება და მიუხედავად იმისა, რომ ეს არის დუეტი, როიალის და პერკუსიის დუეტია, თქვენ მოსმენისას გეუფლებათ ისეთი შეგრძნება, ზოგჯერ ორკესტრის ჟღერადობას არის იმდენად ავსებს ეს ორი ინსტრუმენტი ერთმანეთს. ესეც იყო ძალიან მნიშვნელოვანი და თავიდან არ იყო ზუსტად დადგენილი, რომ ჩვენ დუეტში დავტოვებთ ამ ჩანაწერს თუ დავამატებთ მერე კიდე ბასს. მაგრამ ისეთი გამოდგა ეს სრულფასოვანი ჟღერადობა, რომ თვითონ მირჩია, რომ ჯობია, რომ ესე დავტოვოთო და ესეც მოხდა. ეს დარჩა დუეტი. დინი ვირსალაძე, მანოლო ბადრენა, ორი განსხვავებული მუსიკოსი, ორი განსხვავებული კულტურის წარმომადგენელი, რომელთა დიალოგი არა სიტყვებით, არამედ მუსიკალური ბგერით იმართება. ეს თავისთავად მასში ხდება, როცა გამოცდილება და მუსიკისადმი სიყვარული სისრულეში მოდის, როცა უბრალოდ ოცნებები ხდება.
დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა ჩვენი სტუდიის მომდევნო სტუმარი, ოპერის სოლისტი სალომე ჯიქე, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა თქვენ, რომ მოვიწვიეთ. 2 დღის წინ ჩამოხვედით თქვენ შვეიცარიიდან, სადაც გქონდათ გასტროლი. მოდით აი ამ გასტროლიდან დავიწყოთ და შემდეგ უფრო განვავრცოთ ეს თემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს გასტროლი იყო საკმაოდ ისეთი ჩემთვის მნიშვნელოვანი, რადგან იყო თეატრის დებიუტი შვეიცარიაში ლოზანას თეატრში, იყო როლის დებიუტი, ყავდნენ არაჩვეულებრივი კოლეგები, ჰქონდა 5 სპექტაკლი, ძალიან კარგად ჩაიარა პრესას, ესე ვთქვათ, კარგი გამოხმაურება, კი და თვითონ თეატრის დირექტორი ძალიან ბედნიერი იყო, რომ ესეთი რეცენზიები დაიწერა. თვითონ თქვენ როგორ მოგეწონათ იმათ რომ მოეწონეთ გასაგებად? მე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ მყავდა არაჩვეულებრივი რეჟისორი და მისი ასისტენტი, რომლებიც იმუშავეს, ნუ აი ეს იყო ერთი უდიდესი ბედნიერება, როდესაც ესეთ რეჟისორთან გიწევს ურთიერთობა. ფაბიო ჩერეზა არის მისი სახელი და გვარი, არის ახალგაზრდა რეჟისორი, უნიჭიერესი და ისეთი ძალიან საინტერესო იდეებით და ბედნიერი ვარ. აი სულ მომახულებ ხოლმე ამაზე ყურადღებას, როცა ჩვენთან მოდიან, ესე ვთქვათ, ოპერის სოლისტები, წარმომადგენლები, რომ რაღაცნაირად თანამედროვე ოპერა შეიცვალა მიდგომა, რაც ძალიან მომწონს. რეჟისორს უკვე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აღარ არის მარტო ის, რომ დირიჟორი და მომღერალი მღერის, ხო? აი რეპეტიციებით, როსაც აქცენტი სწორედ დადგმაზე, როლის ხასიათზე, იმიტომ ადრე იყო, რომ თუ კარგად იმღერებდი, ხა ხასიათი და თამაში ნაკლები ყურადღება ექცევა. ეს შეიცვალა, ხო? კი, აბსოლუტურად. ჩემი როლი იყო საკმაოდ ისეთი კომპლექსური, ვიტელია ძალიან რთული პიროვნება, ესე ვთქვათ, სპექტაკლში და ნუ იმდენად საინტერესო სახე შექმნა და მეც, რა თქმა უნდა, მასთან ერთად რომ ძალიან საინტერესო გამოვიდა საბოლოო ჯამში. როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება ქაურთიათთან? როგორ მოხდა თქვენი იმ როლზე დამტკიცება, შესრულება? ეს ყველაფერი რამ 1-2 წლის წინ მე მქონდა მოსმენა ლოზანას თეატრში და ზუსტად თეატრის ისე ვთქვათ არტისტულმა დირექტორმა შემომთავაზა ეს პარტია. სხვათა შორის 2021 წელსაც შემომთავაზეს ნორმას პარტია. აი ეს მიყვარს ოპერაში, რაც გამორიცხული სხვაგან, რომ ეხა დღეს მაგალითად და დავუშვათ რომ ვაიყო რომელიმე წამყვანი. მომღერალი გეტყვის, რომ იცი 2023 წლის სექტემბერში მე ამცალი, იმიტომ რომ 9 სექტემბერს ვერი იმაში რა მეტროპოლიტენში. ძალიან მაგარია. ეს მოყვა ზუსტად ამ ტიტუსის მოწყალების შემდეგ დირიჟორმა და სამხატვრო ხელმძღვანელმა შემომთავაზეს ეს რაღაცა საოცნებო როლი თითოეული სოპრანოსთვის. ფაქტობრივად შეიძლება ვეთქვათ, რომ სტარტი თქვენი ამ თეატრთან თანამშრომლობით ძალიან კარგად დაიწყო და ნაყოფიერი მომავალი ჩანს. ნამდვილად. საქართველოში როგორია თქვენი გეგმები? საქართველოში გეგმები ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ დარწმუნებული რაღაც საინტერესო პროექტში მივიღებ მონაწილეობას. მოდი ზოგადად რაღაცნაირად რამდენიმე სიტყვა თქვენ შემოქმედებაზე ვისაუბროთ. აი როდის დაიწყეთ, რა იყო განმაპირობებელი, რომ ეს გზა ირჩიეთ და ვიდრე დავუშვათ ესე წარმატებით დაიწყეთ თქვენს მომავალს, მანამდე რა ხდებოდა? ბუნებრივია თქვენს განვლილ კარიერაში. მანამდე ხდებოდა ის, რომ ვიყავი პიანისტი. კონსერვატორია დავამთავრე როგორც პიანისტმა, მაგისტრატურაც დავამთავრე როგორც პიანისტმა. ანუ აპირებდით პიანისტობას? იცით რა, ანუ სერიოზულად ვფიქრობდი ზოგადად და ძალიან სერიოზულად ვუდგებოდი ამ საქმეს. ისე მოხდა, რომ ზუსტად პარალელურად კონსერვატორიაში სწავლის დროს დავიწყე მეცადინეობა დამურ გუგუშვილთან. 3 წელი მასთან ვიყავი, შემდეგ გადავედი გოჩა ბეჟუაშვილთან და დღემდე მასთან მეცადინეობ. ანუ რაღაცა ბუნებრივად მოხდა გადასვლა ფორტეპიანო სიმღერა, იმიტომ რომ პრინციპში ორივე ერთია. ერთი მიეტოვეთ და მეორე დაიწყეთ თუ ორივეს პარალელურად? ორივეს პარალელურად ვახერხებდი. დღეს უკვე ვეღარ წარმოუდგენელია. ეს ძალიან დიდ შრომას მოითხოვს ალბათ, ხო? იცით რა, კი, დიდ შრომას, იმიტომ რომ სულ მუდმივად გიწევს ახალი პარტიების სწავლა და შეუძლებელია უკვე ფორტეპიანო, ანუ იჯდე ინსტრუმენტთან, უკრავდე, აქეთ მღეროდე. როგორ უფრთხილდებით ხოლმე თქვენ თავს, რამე განსაკუთრებული მოფრთხილება გაქვთ? მაგალითად, ზაფხული მოდის. წლების წინ ვფიქრობდი, რომ ეს რეჟიმი არ არის საჭირო და მითი იყო ეს ყველაფერი, ხო? არის საჭირო. დამწყებ მომღერლებს ვურჩევ, რომ რეჟიმი ეს არის ერთ-ერთი განმაპირობებელი თქვენი წარმატების. და როგორია ეს რეჟიმი? იგივე ყვება, იგივე ანუ კარგი ძილი. ძილი ყველაფერში მნიშვნელოვანია. ანუ
ის რაც ჯანმრთელობას ეხება. დაცვა რაღაც ნორმების, ხო? კი, დაცვა ნორმების. ისეთ ფიზიკური ძალა ჭირდება ხომ, როცა უყურებ ხოლმე მომღერალ სპექტაკლის მე ალბათ რაჭის ამ ხელ ენერგიას ხარჯები. ისე რომ ვიყირო ეხლა მე 15 წუთი, ერთი ორი დღე ვეღარ ვილი და იმღერო, იფიქრო, ითამაშო, რაღაცა საოცარ ფიზიკურ ძალებს ითხოვს, ხო? გეთანხმებთ, ეს არის აი საოცარი მართლა აი სპექტაკლის მერე ვარ, აი დაცლილი და თან ისეთი ადრენალინია, მე ვეღარ ვიძინებ. ხო, აი რა ხასიამოვდა დაცლილი და მე ხდება ამის მოკრება. ვცდილობ ხოლმე ვივარჯიშო, ანუ თუ ვიპოვი სადმე სავარჯიშო დარბაზს, ვცდილობ რომ ვიარო, კი და ეს სხვათა შორის ეს ძალიან აუცილებელია ტონუსზე მოყავხარ. რა არის საჭირო და აუცილებელი იმისთვის რომ აი თქვენს პროფესიაში უშუალოდ მომღერალმა მიაღწიოს წარმატებას? აი ნუ ნიჭი და ბედია ეს ყველგან ვიცით რომ აუცილებელია ხა, ნიჭი თუ არა გაქვს ვერ მიაღწევ, მაგრამ აი კიდე რა არის მნიშვნელოვანი? ნიჭის და გამართლების გარდა. კიდე რა არის დიახ მნიშვნელოვანი რომ დაუშვათ იყოს წარმატება. თან უკვე დღეს კონკურენცია დიდია, მოდი ასე ვთქვით, პირდაპირ. ჩვენքან სოფლიოში და საქართველოში თავისთავად. თუ არ არის ადვილი რომ უბრალოდ кай ხმა ქონდეს და ამიტომ შენ დაგიძახებენ და მოგცემენ როლს და არის. მოთმინება, სწორი გადაწყვეტილებების მიღება, თუ ხდები რომ რაღაც თქო პედაგოგთან ისე არ ფუნქციონირებს, აუცილებლად უნდა დაივიწყოთ რაღაცები და შეიცვალოთ პედაგოგი იქნება თუ ვინც იქნება სიტყვაზე აგენტი არ მოგწონთ, უნდა შეიცვალოთ აგენტი. ანუ არასდროს არ უნდა შეგეშინდეს რაღაც ცვლილებების და სიახლეების. კი, და უდიდესი შრომის მოყვარება რა თქმა უნდა, სულ მზად ყოფნა იმისთვის, რომ ისწავლო ყოველ დღე, ყოველ წამს მიიღო. ხარ მოსწავლეები ყავთ? არა. პედაგოგიურ საქმიანობას არ ეწევით? ჯერჯერობით არა, ისე საინტერესო იქნებოდა ალბათ რამდენიმე წელიწადში უკვე. იცით რა ამ კითხვას ახლა დაგისვამთ, თუ ისეთი მაყურებელი მიყურებს საზრუნახავს მე როცა ვესაუბრობ ჩვენ სტუდიაში ოპერის მომღერლებს, ვფიქრებ სხვა კითხვა არ გააჩნია, მაგრამ თქვენ დაგისვამთ. იმიტომ რომ მართლ ფენომენია ახლა ვიტყვი, ერთი პატარა ქვეყნიდან რუკაზე წერტილი ვართ. იმდენი ვარსკვლავია საოპერო ტრადიციულად, რომ დღეს ალბათ ვერ ვნახავთ სოფლიოში ძალიან რო გვინდოდეს წამყვანი საოპერო სცენები, სადაც რამდენიმე ქართველი არის დღეს თან ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციით. აი ეს რა ფენომენია თქვენი აზრით, რა განაპირობებს ამას? აი რაღაც სხვა ხმა გვაქვს, სხვა ნიჭი გვაქვს, სხვა არტისტულობა გვაქვს. აი საინტერესო უცხოეთში ამაზე რა დამოკიდებულებაა? უცხოეთში მუდმივად არის აღნიშნის ღირსი. ქართველი თუა, ესე იგი კარგი მომღერალია. უკვე ნიშნავს წარმატებას. ეს არის აი მე ძალიან მიხარია ეს რომ ესმის. და ვინ დაიწყო საინტერესო ვინ იყო ის პირველი ქართველი რომელმაც ესეთი გზა დაუჭირა ბურჟუაძე არის ზენიტი ქართველების კი აი პაატა იცის აბსოლუტურად ჩვენს სფეროში ყველა იცის კი არა ძალიან დიდი წონაა თავის ძალიან დიდი და უბრალოდ ეს ანუ ყველა იცნობს და ყველა მართლა აღთოვანებულია თუმცა დღესაც რო გავყვეთ ანიტა ნინო ანი მეჩაიძე მე და ვარსკვლავები აი მართლა რაღაცა წინა ნამდვილად თქვენი აზრით აი ეს მაინტერესებს აი როგორ ფიქრობთ, აი თქვენ მომღერალ პირად გაქვს ჩეხება ამასთან. აი რაღაც რაგან განსხვავებს, რატო ხდება, რომ ამ პატარა ქვეყნიდან ესეთი რაღაცა ფეიერვერკია მომღერლების საოპერო კუთხეში? აი არ ვიცი, ალბათ რაღაცა ჩვენი კლიმატი და იმ ზონაში ვართ, სადაც რაღაცა ყველა მღერის, იცით, აი ახალგაზრდა ბავშვებიც, აი ყველას ხმა აქვს, უმეტესობას, აი ის მარგალიტები ვიტყრია ეს ხმები. გენი ქვია. ხო, გენები კი. გენი ქანაგანა ეს სიმღერის აი რა ვიცი, აი უბრალოდ თავიდანვე მოკლედ რა. მე მინდა კითხოთ, თუმცა რაღაც ჩემი პასუხი მაქვს ამ კითხვაზე, დაკვირვებით როგორც მაყურებელი, მაგრამ ახალგაზრდები ერთი პერიოდი პირდაპირ არ იყო პოპულარული, დასაცინიც იყო თუ ოპერის მე მახსოვს ახლა რა აი ოპერაზე. რა იყო ეს და რაღაც საბნელი პერიოდი რო იყო ზოგადად თუ ვილნეს დადიოდ დაგცინოდნენ ქალოები ეგონებოდნენ, მაგრამ ნუ მადლობა ვართ ეს ბნელი წარსული და ესეთი აზროვნება აღარ არის. ახალგაზრდები აი ინტერესდებიან კლასიკით ოპერით? კი. მე გულისხმობ მაყურებელსაც და გულისხმობ სტუდენტებსაც უნდა რომ დავუშვათ გახდნენ მომღერალი, გახდეს იგივე მევიოლინე, გახდეს იგივე დავუშვათ პიანისტი. იცით, ეხლა კონსერვატორიაში რა ხდება არ ვიცი, მაგრამ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა მომღერალია, ძალიან ბევრი იგივე მაყურებელი გენერალურზე განსაკუთრებით ახალგაზრდებით არის სავსე ხოლმე. აი მე ძალიან გამეხარდა გუშინ შედგა ტორონტოს პრემიერა, მიულოცო დიდი წარმატება და მე ვერ ვიყავი, მაგრამ ახლობელი ნახე რომელიც იყო და გადაჭედილი იყო და
არაფერზე თან სოლიდარული ფასი და ბილეთი და ძალიან მიხარია. ეს ნიშნავს იმას, ანშლაგით მიდის ჩვენს თეატრში სპექტაკლები, ეს არის საოცრება. შეიძლება პარადოქსი თქვა, მე დავშვა დრამატული თეატრის წარმომადგენელი ვარ და დადის ხალხი და იქ შეიძლება რაღაც მივიდეს კომედია ნახოს, მაგრამ ოპერაში როცა მიდის ადამიანი, ესე იგი მას რაღაც სხვა მოთხოვნილება აქვს, რაღაც სხვა გემოვნება აქვს, სხვა აზროვნება აქვს და ძალიან მიხარია, რომ ოპერაში დადის ხალხი და ანშლაგებია პრემიერებზე. ჩვენს თეატრში ყველა სპექტაკლი იყოს ანშლაგით, ეს არის მართლა აღნიშნის ღირსი. მოდაში შემოვიდა, იცი კახა? კარგია, კაი გაგებით თუ შემოვიდა. კაი გაგებით ეს კარგია, იმიტომ რომ ხელოვნება მაინც რაღაცნაირად სხვა საფეხურზე გადაყავს ადამიანის შინაგან აზროვნებით და მუსიკას კიდე განსაკუთრებით აქვს ამიზელა, მე ვიძახი მაინც რომ ხელოვნებაში ყველაზე აღმატებული ჩემთვის ალბათ მუსიკა, იმიტომ რომ სხვა რაღაც ზემოქმედება შეუძლია კაი გაგებას. სხვა მასშტაბია. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებისთვის სამოულ გეგმები და ახლობებით ვიცით. კიდე 2021 წლამდე სხვაგან ხო არ გეგმება რამე. მანამდე 3 წელია მე მოვიყვანთ ბუნებრივია, მაგრამ ამ 3 წელში თქვენ შვეიცარიაში უნდა იყოთ თუ საქართველოში? მე შვეიცარიაში უკვე მოვჭი სპექტაკლებს, ახლა მივდივარ ბელგიაში, ლიეჟში, სადაც მექნება როსინის ტბის ქალწული, იქაც 5 სპექტაკლი. და ნუ აი ესე. მოდარდეთ. კი. და ამ დატვირთვის ფონზე რომ მაინც მოახერხეთ ჩვენთან სტუდიაში მოსვლა, უღრმესი მადლობა წარმატებისთვის. მე გისურვებთ რომ ბუნებრივია დატვირთული წლები ქონოდე და 2021 წელს რომ მოგიყვანთ, მე გითხრათ რომ იცით 2028 წლამდე უკვე გაწერილი მაქვს ყველაფერი. მინიმუმ ესე იგი 7 წელი დაგეგმილი იყოს. ძალიან დიდი მადლობა. დაბრუნდით სტუდიაში, შემოგვიერთდა ჩვენი სტუდიის მომდევნო სტუმარი, პედიატრი, მედიცინის დოქტორი რუსუდან ჯაში. მოგესალმებით, ქალბატონ რუსუდან. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე გულწრფელად გეუბნებით, რომ ძალიან მიყვარს თქვენი სტუდია და თქვენი ტელევიზია და სიამოვნებით ყოველთვის მოვდივარ აქ. უღრმესი მადლობა ამ შეფასებისთვის და ამ დამოკიდებულებისთვის. სიამოვნებით გისმენთ ხოლმე ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ რუსუდან, ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ სწორკვებაზე. აი მაგალითისთვის რომ ავიღოთ ახლა მძიმე მარხვა და მარხვაში უფრო რაღაც გარკვეული პროდუქტები აკრძალულია, გარკვეული პროდუქტები დაშვებულია, როგორ უნდა მოვახერხოთ სწორი კვება? ისე რომ არც გადავტვირთოთ ორგანიზმი არა და არც ჩამოვრჩეთ იმას, რაც აუცილებელია რომ მივიღოთ. დიდი სიამოვნებით გესაუბრებით ამ საკითხზე, იმიტომ რომ ეს იმდენად მნიშვნელოვანია. მე ჩემი სპეციალობით როგორც ბრძანეთ პედიატრი ვარ, ამავე დროს ვარ კლინიკური ფარმაკოლოგი, ანუ და რაციონალური ფარმაკოთერაპიის ასოციაციის ხელმძღვანელი. რატომ ვამბობ ამას? კვება და მკურნალობა ეს პრაქტიკულად ერთი და იგივეა. ხშირად ახლა იგივე პატარა ბავშვებთანაც როცა მაქვს საქმე, ყოველთვის ვამბობ, რომ ბევრი პრობლემა როცა ვსინჯავ ბავშვს შემიძლია იგივე დედის სწორი კვებით გამოვასწორო, იგივე ბავშვის კვებით გამოვასწორო და ზედმეტი წამლებით არ დავტვირთო. მიუხედავად იმისა, რომ ამ დარგს ვასწავლი წლებია მედინსტიტუტშიც და სხვა უნივერსიტეტებშიც და ანუ ფარმაკოლოგიაში რაც უფრო მეტად ახარ ჩახედული, მით უფრო ფრთხილი ხარ წამლების დანიშვნაში და მით უფრო ალტერნატიულ გზებს ეძებ პოულობ და ახერხებ კიდევაც იმას, იმიტომ რომ ბავშვთა უმრავლესობას საერთოდ არ ჭირდება უმრავლეს შემთხვევაში წამალი. როცა ენიშნება თუ უამრავი რაოდენობით მედიკამენტი, მიუხედავად იმისა, როცა ჩვენ შეგვიძლია მარტივად გამოვიყვანოთ იმ ხარვეზების გამო, რაც მის კვებაშია დაშვებული. აი როგორი უნდა იყოს ეს სწორი კვება? ახლა რაც შეეხება თუნდაც ბავშვებში და დავიწყოთ, თუ ჩვენ გვინდა დავიწყოთ, რომ ბავშვი იყოს ჯანმრთელი, სწორი კვება უნდა დავიწყოთ ორსულიდან. ანუ ორსულის სწორ კვებაზე დამყარებულია პრაქტიკულად მთელი მომავალი ჯანმრთელობა იმ ბავშვის. იცით როგორ არის? აი ესე არის ცნობილი ბოლო კვლევებითაც ასე არის უკვე დადგენილი, რომ თუ პირველი 2 წელი, ანუ ამას ქვია 1000 კრიტიკული ოქროს დღეები, აი ასეთი სახით, ორსულობის პირველი დღიდან ბავშვის 2 წლის სანამ გახდება. ეს პერიოდი თუ სწორად განვლო ახალშობილმა 2 წლამდე და
ანუ მოცლად ყოფნის პერიოდიდან ეს არის ეს 1000 დღე ყველაზე კრიტიკული და ყველაზე გასაფრთხილებელი. ანუ ჩვენ აქ გვაქვს ეგრეთ წოდებული შესაძლებლობების ფანჯარას ვეძახით ამას, როცა ჩვენ შეგვიძლია გარედან დავეხმაროთ სწორი რჩევით, სწორი მოვლით და ასე შემდეგ. შემდეგ 2 წლის შემდეგ უკვე უფრო რთულია. იქ უკვე იწყება დაავადებები. აქვე შემიძლია გითხრათ იმაზედაც, რომ იგივე ძუძუთი კვება. ეს არის თუ 2 წლამდე ბავშვს ძუძუთი კვება, ბოლო კვლევებით, აი შვედებმა ამას წინათ დადეს ძალიან კვლევები, სადაც მითითებულია, რომ თუ ძუძუთი იკვებება ბავშვი 2 წლამდე, 40 სახეობის სიმსივნური დაავადებისგან მთელი შემდგომი ცხოვრების მანძილზე დაცულია. აი, რამდენად მნიშვნელოვანია ეს და ჩვენთან საკმაოდ ისე სკეპტიკურად უყურებენ ყველაფერს ამას, ვითომ და იმარტივებენ ამ მხნილებით და რძეს თითქოს და აწოდებენ ასე საწოვარათი და სინამდვილეში ძალიან სერიოზულ რამეს აკლებენ საკუთარ შვილს. ალბათ არ არიან საკმარისად ინფორმირებული დედები. იცით რა შეასაგმე გარკვეულად. ყველა ის ხარვეზები, რაც წამოლებთან მიმართებაში ხდება, იგივე ხდება მხნელებთან მიმართებაშიც. და რაღაცა გარკვეული დაინტერესებები თუ სხვადასხვა გზებით ხდება, აი ის რომ აი არა მაქვს, მაშინვე ხდება შეთავაზება, რომ არა გაქვს და არა ის რომ სათითაოდ დედას სრულად აუხსნა ის რამდენად მნიშვნელოვანია ეს და ასწავლოს სწორი კვება. აი ახლა მივიდეთ იმ სწორ კვებაზე. რითი იწყება ეს სწორი კვება? თუნდაც აი დავიწყოთ მეძუძური დედიდან და დავასრულოთ დაუშვათ იგივე მარხვის პერიოდით. ეს მეძუძური დედის სწორი კვება, ისევე როგორც თითეული ჩვენგანის სწორი კვება, იწყება წყლის სწორად დალევით. ხო, აი ეს ხოთა შორის სულ მაინტერესებდა. გასაგებია რომ ბევრი წყალი უნდა მივირთოთ, მაგრამ ბევრი არა. ნუ ის რაც ჭირდება თქვენ ორგანიზმს. აი როგორ უნდა დავლიოთ? არა, როგორ უნდა გავიგოთ, რა ჭირდება ჩემს ორგანიზმს. მე ვცდილობ ხოლმე დავლიო სითხე, მაგრამ სითხე და წყალი სხვადასხვა რამ არის. წყალი როგორ უნდა დავლიოთ? ნელ-ნელა და ყავა და სხვადასხვა კომპოტიან წვენი? ესენი არც ერთი არ არის, ისინი საკვებია. რასა, მე მგონია რომ სითხეში გადიოდა თუ სვავდი სხვასაც. არა, წყალი არის წყალი. კაი, თქვენ თქვით რომ რამდენი გჭირდება. როგორ უნდა მივხვდე, აი მე პირადად რამდენი წყალი მჭირდება? აი თქვენ რამდენი წყალი გჭირდებათ, ეს უნდა გამოთვალოთ თქვენი წონიდან. წონა გაყოფილი 9-ზე, იმდენი 250 გრამიანი ჭიქა დღეში. მაგდენი მათემატიკა რო ვიცი. ნუ არ არის რა პრობლემაა, ხო, დათვალეთ რა უნდა, ხო? ესე იგი 9-ზე იყოფა თითოეული თქვენგანის წონა. და გამოსდის ეხლა რომ ავიღოთ ეხლა დაახლოებით თქვენი წონა რამდენია უკვე 52 გაყავით 9-ზე დაახლოებით 6 ჭიქა გამოგდით დღეში. მეტი არა? არა. აბა მე როსო 3 litrას ბევრი ყოფილა. 3 litrად გააშნით თქვენ წონა. 77. 77 გაყავით 9-ზე რამდენი გამოგდეთ? როგორ უნდა დავლიოთ წყალი? ერთ ბაშად უნდა დავლიოთ. 8-ზე მეტი, ხო? ეს არის 2 ლიტრა. 2 ლიტრა საკმარისია. სრულიად საკმარისი. კარგით, მეც არ დავლიოთ. როგორ უნდა დავლიოთ? ძალიან კარგი კითხვა დასვა. აი როცა თქვენ ამ რაოდენობას განსაზღვრავთ, უმთავრესია რომ დილიდანვე დაიწყოთ უფრო მეტი წყლის დალევა ვიდრე დღის განმავლობაში. ანუ დილას ღებულობთ უფრო მეტს. უფრო მეტში რა იგულისხმება? თუ ჩვენ ვამბობთ, რომ თითო ჭიქა უნდა ყველა ჭამის წინ დავლიოთ 40 წუთით, 9 საათით ადრე, მინიმუმ 15 წუთით ადრე მაინც. მე აღარ არის. ჭამის შემდეგ არ 2 საათი არც ჭამის დროს. არც ჭამის დროს. კატეგორიულად არ შეიძლება წყლის დალევა, არ ჭამის დროს და არ ჭამის შემდეგ. რატომ არ შეიძლება? იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ სვავთ ხოლმე წყალს ჭამის მერე. ან ჭამის არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ სწორედ იმ მონელების პროცესებს არ ყვევს. არც არანაირი სითხე? არც არანაირი სითხე, არც ჩაი, არც ყავა, როგორც მეჩვეულები ვართ. მithom სართ ლიმონადს საერთოდ. ნუ ლიმონადზე და გაზიან სასმელებზე არ არის საუბარი. ეგ კატეგორიულად. ზოგადად ამოსაღებია ხმარ. კი ბატონო, გეთანხმებით. მოდით ისევ დავუბრუნდეთ ამ მარხვის პერიოდს. აი აქ როგორ უნდა შევინარჩუნოთ სწორი. იგივე. ეხლა მე რასაც ვამბობ, ეს არის სწორი კვება. სწორი კვება, გინდა ორსული იყოს, გინდა ბავშვი იყოს, გინდა ჩვეულებრივი ნებისმიერი ჩვენგანი და გინდა მარხვის დროს, სწორი კვება არის სწორი კვება. ხო?
აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ სწორად ვიკვებებით, ვართ ჯანმრთელები. ბუნებრივია. ერთადერთი განსხვავება ის არის, რომ მარხვის დროს ჩვენ ცხოველურ პროდუქტებს ვიკავებთ თავს, ხო? დანარჩენი პრაქტიკულად იგივეა. ანუ აქაც წყლის დალევა პირველ რიგში, აქედან ესე იგი უნდა იყოს, აი გავაგრძელებ იმ თემას, რომ დილით უნდა დალიოთ 2.5 ჭიქა დილით. უზმოზე და ეს უნდა იყოს დამდგარი წყალი. ანუ თქვენ მინის ბოთლებში უნდა ჩაასხათ წყალი ღამით და დილიდან ის აორთქლდება იქედან ქლორი და ყველაფერი რაც ზედმეტია და ასე შემდეგ. ოღონდ თავდახურულია, მაგრამ მაინც გამოვა ის. და რასტორად მიცხოვრია ესე ვაკეთებ ზუსტად. აი დილიდან დაიწყებთ ასე დალევას. 2.5 ჭიქას დალევთ უზმოზე, ოღონდ კლუბობით ნელ-ნელა არ არის სავალდებელო რომ ერთბაშად. არც თუ ეხლა იწყებს ვინმე პირველივე დღეს 2.5 ჭიქა შეიძლება გაუჭირდეს და ცოტ-ცოტა ნელ-ნელა შეიძლება ეს ყველაფერი გაკეთდეს, მაგრამ თავარია მივეჩვიოთ ამას. რისგან დაგვიცავს? აი მივეჩვიოთ. პირველ რიგში თქვენ რისგან დილით რო დგებით სვამთ ყავას და ფიქრობთ რომ ეს გაფხიზლებთ. აი ეს გაფხიზლებთ უკეთესად. გარდა ამისა, იწმინდება ორგანიზმი ყველა იმ შლაკებისგან, რაც გროვდება ღამის განმავლობაში და განახლებული ხდება იმას, რასაც შემდგომ ღებულობთ თქვენ და ხდება ნორმალური მონელება, ხდება აბსოლუტურად უჯრედები იწმინდება და ემზადება ახალი ცხოვრებისთვის. არსებობს დაავადებები, რომლის დროსაც მაგალითად წყლის დალევა ესეთი ჭარბი ოდენობით აკრძალულია. ის რაც მე თქვენ რაც გითხარით, ეს არ არის ჭარბი. ჭარბი არის ის, როდესაც აი სწორედ თქვენ ჭამის დროს და ასე შემდეგ უფრო მეც ჭამთ, იმიტომ რომ ის რასაც თქვენ მიირთმევთ, არის ცოტა მარილიანი, როგორც წესი საქართველოში ესე უყვართ. მარილიანს რომ მიაყოლებთ წყალს, აი სწორედ მაშინ იწევს წნევა. და სხვამენ წნევის წამალს. წნევის წამლის დალევამდე უმჯობესია წყლის დალევა დაიწყონ და შემდეგ საერთოდ არ დაჭირდებათ წნევის წამლის დალევა. ესე იგი ჩვენს ჯანმრთელობასთან პირდაპირ კავშირშია სწორი კვება და სწორი სიცოცხლეობა. რა თქმა უნდა, მაგას ვამბობ, არ დაგჭირდებათ ამდენი წამლები, თუ თქვენ წყალს დალევთ სწორად, რომელიც მარტივია და ამავე დროს მიიღებთ საკვებს სწორად. აი, ერთი მნიშვნელოვანი დეტალი სწორად ახლა აღდგომა ახლოვდება ჩვენ ამაზე მოძღვარდანაც ვისაუბრეთ და უკვე ფიქრია ვინა ჩაკაფული გააკეთოს ვინა მწვადი შეწოს და სრულიად ცალკე ფენომენია ქართული სამზარეულო და ქართული კვება. ეხლა ევროპაში რო ყოფილვარ და დედა რა ღარიბული სუფრა იყო რა და მე მგონი სწორია. და აი ახლა რომ ის სართულები და რო დავიწყეთ ბადრიჯანი, ფხალი, ხაჭაპური, ლობიანი, მწვადი, მე ტორს დააყოლებ, მე ნაყინს დააყოლებ. ეს არის ნორმა. და ღვინით დაამთავრებ. არაფერ შემთხვევაში. რაც შეეხება ღვინოს, აი სუფრასთან ღვინის დალევა შეიძლება. საკვებთან. აი საკვებთან ერთად, ხო? ანუ განსხვავებით იმისგან, რომ სითხე არ შეიძლება ვამბობთ, ხო? იმიტომ რომ ის სწორედ იგივე თქვენაც ჩამოთვალეთ და ბრძანეთ ახლა რომ აი ხორცს და მსგავს რაღაცებს მიირთმევს, სწორედ ფერმენტაციულად ნამდვილი და სუფთა ღვინო უხდება. ოღონდ არა იმ რაოდენობით, როგორც ჩვენთან, ხო. აქაც გარკვეულად აი პატარა ფიალებით, როგორც მიღებული იყო თიხის ფიალებით სმა. და ერთი საკითხი, ხო, ბავშვთა კვებაზე რომ დაუბრუნდეთ, ისევ აი, როდესაც ვაძელებთ ხოლმე ბავშვს, რომ აი უნდა ჭამო აუცილებლად მთლიანი ულუფა, აუცილებლად უნდა მიიღო ეს. სწორია, თუ არ უნდა ბავშვს და მაინც ვაძალებთ და აქაც ბავშვთა კვებასთანაც დაკავშირებით, ჯერ ერთი მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თუ თქვენ ოჯახში გაქვთ სწორი კვების პრინციპი, ის ბავშვიც სწორად იკვებება, ხედავს იმას, რასაც თქვენ მიირთმევთ და არასოდეს არ მოგთხოვთ არც იმ ჩიფსებს და იმ რაღაც მარილიან რაღაც და უამრავ საშინელებებს, რაც იყიდება. თავისდაცვა ძალიან რთულია. რთულია იმ შემთხვევაში, თუ თქვენ თვითონ არ იკვებებით სწორად, თუ თქვენ თვითონ არ აჩვენებთ. ეხლა მე ხშირად, როდესაც მოყავთ ჩემთან პაციენტი, ყოველთვის ვეუბნები მშობლებთან ერთად მოვიდეს. დედ-მამასთან ერთად. და ხშირად ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ მამა, რომელიც დასწრებია დიალოგს და იგივე დედა, რომელიც მეუნება დაუშვათ 5-6 წლის ბავშვზე, რომ იცით რა, აი ამას არ გააკეთებს, წყალს არ დალევს, დაუშვათ აი ამ შემწვარზე ვარს არ იტყვის რაღაცა. და შემდეგ რომ მოსულან და რომ ვეუბნები, რომ არ შეიძლება თქვენ ძეხვეული მიირთვათ, შემწვარი მიირთვათ და ასე შემდეგ და ეს ბავშვი დაანახოთ და ბავშვმა არ უნდა იგრძნოს, რომ ის ავათარი და რაღაც განსხვავებულს აჭმევ. მან უნდა იცოდეს, რომ ეს არის ის სწორი, რასაც ყველა ჭამს.
ყველა მის თუ თქვენ დაილაგეთ ისეთი რაღაცები, რაც მას უყვარს იმის მერე, რა თქმა უნდა, რაც გასინჯავს, ხშირად მეუბნები უყვარს იმიტომ რომ გაასინჯე და აჭამე, თორე რა იცის იმან, რა არის თქვენ უნდა იყოთ მაგალითები ყოველ მხრივ, არა მარტო კვების მხრივ. ზოგადად იგივე ხმამაღალი ლაპარაკი ოჯახში იმ ბავშვს ასწავლის იმ ხმას და მე ჩხუბობსო და ყვირისო და რაღაცას აბრალებ ბავშვს. მაგალითად სარკე ვარ ჩვენ. თქვენ ხართ სარკე იმისი, როგორ უნდა მოიქცეს თვითონ და რატომღაც მე უბრაზდებით ბავშვს და ბავშვს არ უნდა გაუბრაზდეთ არასდროს. პრაქტიკულად თქვენ თავში ეძიეთ ის პრობლემები, რასაც თქვენ ხედავთ თქვენ შვილებში. დიახ, ქალბატონო, კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხოთ, რაც უკავშირდება დავშვით ხილის და ბოსტნეულის მიღებას, იმიტომ რომ ვიცით რომ ძალიან სასარგებლოა, საჭიროა, მაგრამ აქაც დოზები იგივე ვიცი რომ დავუშვოთ ხილსაც რაღაც თავის პერიოდზე კვების დროს, ხო? აუცილებლად. ეხლა რაც შეეხება ხილბოსტნეულს, ხილბოსტნეული უნდა იყოს ჩვენი კვების რაციონის 3/4, ანუ ყველაზე მეტი. და ულუფებად რა თქმა უნდა ეს უნდა, მაგრამ რაც შეეხება ხილს, ის აუცილებლად უნდა იყოს კვებებს შორის. როგორც აი წახემსების ვარიანტი. ჩანაცვლება ერთგვარად. ხო, აი კვებებს შორის, როდესაც მეტი დრო არის ან რაღაცა, ოღონდ უსათუოდ წყალი უნდა იყოს ჭამამდე და ეს გამოუმუშავებთ ბავშვსაც თუ კარგი იქნება და მანამდე უნდა იყოს ესე. თუ პატარაა ბავშვი, სწორედ კვებებს შორის ვაძლევთ ხაჭოსთან ერთად აი ამ ხილს. Ну, საერთოდ მე უმჯობესია და ყოველთვის ამას ვამბობ, რომ ხილი უსათუოდ უნდა მიეცეს ჩვენი ქვეყნის ჩვენს ბზეზე დამწიფებული. და არა ის ხილი, რაც პლასმასები. ხო, რაც იყიდება და გონეთ. იცით, სამწუხაროდ მშობლების უმრავლესობა ძალიან ბევრ ფულს სიამოვნებით იხდის იგივე წამლებში, იგივე სხვა რაღაცებში, ოღონ აი ეს ერთულებად, რომ სწორად იკვებონ, სწორი მაგალითი მისცენ და რაღაცა, აი ეს რთულია. რატომღაც ჩემი მსგავსი ექიმები მანდამაინც არ მოწონთ, იმიტომ რომ აი ეს მე მომწონს და თავიღალი ამდენი წამლების მიღება. ბევრ დავალებებს ვაძლევ იმას, რომ რაღაცა მისი ჩვეული წესები შეცვალოს და ქალბატონოსთან ბოსტნეულზე უნდა კითხოს მაპატეკა ხა. ბოსტნეული ძირითადად უმად არ უყვართ ხოლმე ბავშვებს, უფრო დამუშავებულს უწევთ. ყველაზე სასარგებლო არის ომი ბოსტნეული. ყველაზე სასარგებლო. ეხლა გადავიდეთ, რახან ბოსტნეულთან მივედით, გადავიდეთ მარხვაზე საუბარზე, ხო? თავისუფლად შეგვიძლია ჩვენ მარხვის დროს მივიღოთ ყველაფერი ის, რაც სასარგებლოა ორგანიზმისთვის და გაიწმინდოს ამავე დროს ორგანიზმი. ჩვენ რას ვიღებთ? ვიღებთ ცხოველურ ცილებს, ხო? სამაგეროდ ბოსტნეულში ჩვენ გვაქვს ისეთი ცილები, რომელიც აბსოლუტურად იგივეს აკეთებს, რასაც ჩვეულებრივი ხორცი, ხო? ეს არის ლობიო. და საერთოდ ამ ტიპის მარცვლეული. ესენი არაჩვეულებრივად სასარგებლოა იმ თვალსაზრისით, რომ შეიცავს ყველა იმ ინგრედიენტებს, რაც ორგანიზმს სჭირდება და რასაც ხორცისგან ღებულობს. პლუს ამასთან აი დაუშვათ იგივე ოსპი ძალიან სასარგებლოა. ოსპის ფაფის სახით მიღება მოზრდილებისათვისაც კი ეს არაჩვეულებრივია და ცილებს შეიცავს დიდი რაოდენობით. აი ორსულისთვის ეს არის პირდაპირ მისწრება, იმიტომ რომ პროგესტერონი შეიცავს. და არაჩვეულებრივია. ამიტომ მე მაგალითად კატეგორიული წინამდეგი ვარ ორსულებთან ზედმეტი წამლების, ვიტამინების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველაფერი ეს არის ქიმია. არაფერი ქიმიური უნდა მოვარიდოთ ყოველთვის ორსულსაც და ბავშვსაც. და იგივე ფოლის მჟავაზე, რომელზეც დღეს უამრავი იწერება, რამდენად სასარგებლოა თუ არასასარგებლოა და 1000 კვლევები დაიდო ამასთან დაკავშირებით, რომელიც ყველა ორსულს ეძლევა რატომღაც. ყველა მწვანილში, ყველა მწვანე ფერში არის ის სავსეა საქართველოს მწვანილეულით მთელი ზამთარი, ხო? და ზაფხულში ხო მით უმეტეს. ყველაფერს დოზირებულად, ბალანსირებულად თუ მიიღებთ, ანუ სწორად თუ იკვებება ორსული, ის ბავშვი ჯანმრთელი იქნება, იგივე მარხვის დროსაც ყველა ჩვენგანი ჯანმრთელი იქნება. იმიტომ რომ აი ეს არის ბალანსირებული სწორი კვება, რაც თქვენ ბრძანეთ, მაგალითად იგივე მწვანე ისინი ფხალეულს რო ვხმარობთ ხო? აი მოხარშვაც კი არ შეიძლება იმისი, უმის სახით იმდა. მაშინ უნდა მოთუშოთ თქვენ იგივე ისპანახი. თუ მოხარშეთ და ის წყალი გადაღვარეთ, იქ აღარაფერი აღარ რჩება სასარგებლო მასში და ეს არის ყველაზე სასარგებლო. თქვენ საზღვარგარეთ ყოფნა ახლა ყველგან თქვენ ნახავთ, რომ სწორედ ისპანახი დევს უმის სახით და ყველა ასე ცოცხლად მიირთმევს. ძალიან გემრიელია სხვათა შორის გასინჯეთ და ნახავთ რომ უგემრიელესია. რაც შეეხება მარხვის შემდგომ პერიოდს უმჯობესია ისევ ფრთხილად. კვერცხი დაუშვათ ძალიან სასარგებლოა და საჭიროა,
და უმჯობესია რომ რა თქმა უნდა კვერცხით დავიწყოთ და ასეც უნდა იყოს აღდგომის კვერცხი ძალიან სასარგებლო, შემდეგ ხაჭო და აი ასე ნელ-ნელა გადავიდეთ. აუცილებელი კვირას დილიდან 1 ლიტრი ჩაკაფული მიიღოს. ნამდვილად. ნუ შეიძლება რა თქმა უნდა ის ჩაკაფულიც მიირთვა, იმიტომ რომ იმაში უფრო მეტია მწვანილი და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ნელ-ნელა რაც უფრო ბალანსირებულად მიირთმევთ ყველაფერ ამას, მით უფრო სასარგებლო იქნება და ყველანი ჯანმრთელები ვიქნებით და დაგჭირდებათ ნაკლები წამლები. ამიტომ მე ყოველთვის გისურვებთ ამას, რომ არ დაგჭირდეთ ზედმეტი წამლები, იკვებეთ სწორად, მიიღეთ წყალი სწორად და იქნებით ჯანმრთელები. დიდი მადლობა არაჩვეულებრივი რჩევებისთვის და სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი რუსლან ჯაში, პედიატრი, მედიცინის დოქტორი. ასეთი იყო ორშაბათის დილა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. და ერთ ინფორმაციას გაგაცნობ, სანამ დაგემში დავიბოდეთ, მისი უწმინდესობის ლოცვა კურთხებით იქნება სრულიად უნიკალური ხატი წმინდა სიდონიას დედის. ამ თემასთან დაკავშირებით მომზადეთ ჩანაწერი დღეს საღამოს 10 საათიანი სიახლენის შემდგომ და ხვალ დილას განთიადის შემდეგ ტელევიზია ისაუბრებენ არქიმანდრიტ ილიანასიძე და ბატონი ედიშერ ჭელიძე. გირჩევთ უყუროთ. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ბედნიერად. ნახვამდის.